მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 24 იანვარია, პარასკევი, კახა მიქიაშვილი და ნინა თოთიაურიკი თქვენთვის ვიწყებთ დილის ეთერში მუშაობას. ყველას დიდი მადლობა, ვინც დილიდან გვიყურებთ, სასიამოვნო წარმატებულ დილას და ნაყოფიერ დღეს გისურვებთ და ვიდრე შეიტყობდეთ თუ ანოს თუ ვინ იქნებიან ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ტრადიციულად მოვისმინოთ საეკლესიო კალენდარი და შევიტყოთ თუ ვის იხსენიებს დღეს საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია. 24 იანვარს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს თეოდოსი დიდს, ღირს თეოდოსი ანტიოქილს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. გილოცავთ დღევანდელი წმინდანების სცენებას და რაც შეეხება სტუმრებს და თემებს თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები, რას მოისმენთ და რას ნახავთ უახლოესი საათნახევრის განმავლობაში. ბუნებრივია მოძღვარი იქნება პირველი სტუმარი, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთება. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ქრისტიანულ ოჯახზე და ქორწინებასთან დაკავშირებულ ნათესაურ კავშირებზე. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი იქნება დუბლში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი გიორგი ხანთაძე. ცხინვალის ივანე მაჩაბლის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობის მამუკა პავლიაშვილის საიუბილეო თარიღია 50 წლის თავი შეუსრულდა მას და მასთან დაკავშირებით გამოიცა წიგნი. წიგნის ავტორი სწორედ თავად გახლავს და გადაცემის მეორე ნაწილშიც სწორედ მამუკა პავლიაშვილი შემოგვიერთდება და ვისაუბრებთ ამ საკითხზე. ძალიან საინტერესო თემაზე განვაგრძობთ ასევე საუბარს ეთერში საქართველოს ისტორიის, ეთნოგრაფიისა და კულტურის შესახებ ინგლისურენოვანი სამტომეული გამოიცა. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები იქნებიან პროექტის მთავარი რედაქტორი ბატონი ანზორ ერქომაიშვილი, პროექტის აღმასრულებელი პროდიუსერი ქალბატონი მანანა ხვედელიცი. 26 იანვარს საქართველოს სახალხო არტისტის ეროსი მანჯგალაძის გარდაცვალების დღეა. დღეს ჩვენ მას გავიხსენებთ მსახიობ მურმან ჯინორიასთან ერთად. ვფიქრობ საინტერესო გადაცემა გავლდება წინ და იმედია რომ დილას დაიწყებთ განთიადთან ერთად და 10 საათამდე ჩვენთან ერთად იქნებით. თუ როგორი ამით იქნებთ ჩვენთან ერთად ფერდოს განმავლობაში თბილისსა და მთელ საქართველოში, ამას უკვე ამედის პროგნოზიდან შევიწყობთ და დაგველოდოთ პროგნოზის შემდგომ უკვე მოძღვართან ერთად დაგიბრუნდებით.
გრძელდება ჩვენი გადაცემა პირველი სტუმარი შემოგვიერთდა დედუბეში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი გიორგი ხანთაძე დილამშვიდობის მამა გიორგი დაგულოცეთ გმადლობთ მობრძანებისათვის. მამა გიორგი, პირველ რიგში ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ ქრისტიანულ ოჯახზე და აი ამ თემით რომ დავიწყოთ პირდაპირ რომ ვისაუბროთ ქრისტიანულ ოჯახსა და მის არსზე, რას მოიცავს ქრისტიანული ოჯახი თავისი ბუნებით, შინაარსით და როგორი უნდა იყოს ნამდვილი დიახ. ზოგადად ჩვენ ვიცით რომ ოჯახი უკვე არსებობდა კაცობრიობის გარეშეზე, როდესაც ადამი და ევა პირველი ადამიანები შექმნა ღმერთმა და ოჯახი წარმართობაშიც იყო, ძველახთმაშიც იყო, მაგრამ ქრისტიანობა მოიტანა გარკვეულად ახალი სიმაღლე. სულიერებაში და ასევე ეს შეეხო რა თქმა უნდა ოჯახურ ურთიერთობებს. თუნდაც აი მონოგამიური საკითხი რომ ერთი ცოლი, მანამდე იყო მრავალცოლიანობაც იყო დაშვებული წარმართებში, ახლაც არის ზოგიერთ ტომში დაშვებული. ქრისტიანობა მოიტანა უფრო აღმატებული სიმაღლე, ერთი ცოლი და ერთი ქმარი, ეს მონოგამიური ურთიერთობა, რაც იყო ადამი და ევას დროს. შემდგომში რაც შეეხება თვითონ ქრისტიანულ შინაარს ოჯახისა, სულიერი თვალსაზრისით რო შევხედოთ, ხატება და მსგავსება არის ხოლმე როგორც ხატის სიმბოლო, ასე ადარებენ ხოლმე სამების ურთიერთობას. აი როგორც სამებაში, ერთ ბუნებაში არის სამი პიროვნება განყოფილად, ასევე ოჯახში სხვადასხვა პიროვნებები, ანუ სამი პიროვნება სამებაში სხვადასხვა პიროვნებები, ეს რა თქმა უნდა სიმბოლოა. იმყოფება განყოფილად, ანუ ერთად ცხოვრობს, ერთად თანაცხოვრობს და ერთად მოღვაწეობს, ერთად მიდის ქრისტესკენ, ერთად მიდის ღვთისკენ. ანუ ქრისტიანული ოჯახის მთავარი მიზანი არის ღვთისკენ სვლა. და ეს სვლა და ეს ერთობა შეუძლებელია სიყვარულის გარეშე. აი წარმოიდგინეთ ადამიანს, რომელიც ცხოვრობს ქრისტიანული გამოცდილების, ეკლესიის გამოცდილების გარეშე, ამ სწავლების გარეშე, არაზრუნავს ეკლესიურად და როგორ შეუძლია მას კონდეს ქრისტიანული სიყვარული. რაც გულისხმობს შემდეგს, რომ ჩვენ ადამიანებს ყველას გვაქვს სხვადასხვა ვნებები. და განსაკუთრებით ყველა ადამიანს ეს ბუნებიდან გამომდინარე ვნება აქვს ამ პარტაუნება დიდების მოყვარეობა, ეს ჩანასახშევი ადამიანს არის და თუ ეს თავის ვნებები მან სწორად არ წარმართა, სწორად არ იმუშავა საკუთარ თავზე, მაშინ ეს სათნოებები as ვნებებად იქცევა უკიდურეს შემთხვევაში, უკიდურეს სახეს აღწევს ხოლმე. და ეს ხდება ოჯახშიც და ოჯახი არის ერთგვარად მცირე ეკლესია, როგორც წმინდა იონა კროპირი ამბობს და აქაც ვლინდება ჩვენი ქრისტიანობა. აქ ვლინდება უპირველეს ყოვლისა, აი თუ ჩვენ მაგალითად სხვა ადამიანებთან ურთიერთობა გვაქვს ან მათთან რაღაცა წყენა შეგვემთხვა ან რაღაც ესეთი უთანხმოება შეგვეთქვა, შეიძლება ამ ადამიანს გავერიდოთ და ურთიერთობა არ გქონდეს და დროთა განმავლობაში შეიძლება ეს წყენა ნელ დავივიწყოთ. მაგრამ მეორე ნახევარი ეს არის ადამიანი, ვისთან ერთად ცხოვრობ. ყოველ დღე მასთან ერთად აყარებ და ოჯახის წევრები ერთმანეთთან ერთად ცხოვრობენ. თან ამავე დროს ოჯახის წევრები ასაკითაც განსხვავდებიან, სულიერების მდგომარეობით განსხვავდებიან ხშირად. ამიტომ აქ უნდა ძალიან დიდი სათნოებები გამოიჩინოს თავი. აი აქ ჩანს როგორი ქრისტიანი ხარ შენ. აი ამ პარტაუნება, რომელიც ყველა ადამიანს ებრძვის მეტნაკლებად და ამ ცოდვის ამ პარტაუნების დიდებით მოყვარეობის დამარცხება ფაქტიურად უკეთურ ძალაზე გამარჯვებას ნიშნავს. ამ პარტაუნება ადამიანს უშლის ხელს იმაში, რომ მაგალითად მან სხვისი აზრი გაითვალისწინოს და ოჯახში ესეთი რამ როცა ხდება ამ პარტავანი ადამიანი არ ითვალისწინებს მეორე ადამიანის წამაში ყოველთვის უთანხმოება მოყვება ხოლმე ასეთ მდგომარეობას და ასევე მეორე ნება რომელიც ადამიანს აქვს ხოლმე და რომელიც იჩენს რომელთა ბრძოლას უწევს ქრისტიან ადამიანს ოჯახში ეს არის დიდების მოყვარეობა დიდების მოყვარე ადამიანს არ შეუძლია დაუთმოს სხვას მოითმინოს რაღაცა და ეს ხშირად ხდება დღევანდელ ცხოვრებაში ეს ხდება ხოლმე მიზეზი ოჯახის დანგრევის რომ ჩვენ ვერ შევეწყვეთ ერთმანეთს ის არ მიგებს მე არ მithმობს არის ხშირად ორივე წყვილის ორივე მათგანი არ უთმობს ხოლმე ერთმანეთს და ეს გამომდინარეობს აი ამ სულიერი ვნებიდან რასაც ადამიანი შეუძლებელია ფიქრობს თუ ის ქრისტიანულად არ ცხოვრობს თუ ის არაზრუნებს ქრისტიანულად და ეკლესიის გამოცდილებას არ იღებს არ ატარებს თავის ცხოვრებაში თუ ის არ ფიქრობს რომ შეიძლება რაღაცა ის ვერთმობს მეორე ნახევართან არ შეუძლია მოითმინოს აი როგორც პავლე მოციქული წერს რომ სიყვარულის შესახებ წერს კორინთელთა მიმართების სტოლაში რომ ყველაფერი რო გამოჩნდეს ანუ სიცოცხლის გაღებაც რო შემეძლოს სხვა ადამიანისთვის მაგრამ სიყვარულით არ ვაკეთებ და სიყვარული არ გამოჩნდეს არაივე ვიქნები ანუ არაფრობასკენ არაფერს უწოდებს აი მდგომარეობას როდესაც სიყვარულობა არის და სიყვარული შეუძლებელია მოვიდეს ადამიანთან თუ მან თავის დიდების მოყვარეობა და ამპარტავნება არ დათრგუნა თუ მან არ შეეცადა და არ იმუშავა თავის თავზე არ იბრძოლა რომ მან მოусმინოს მეორე ნახევარს რაღაცა დაუთმოს დროთა განმავლობაში რა თქმა უნდა ამნებებზე აი ამნებებთან ბრძოლას შეეხმარება ოჯახი ერთგვარად ეს წარმოადგენს ურთიერთობას სადაც ადამიანი იკურნება ასეთი ვნებებისკენ როდესაც სწორად წარიმართება ოჯახი და ასეთი ქრისტიანულად მოაზროვნე მეუღლეები ხანდახან ერთს მეტად უწევს ხოლმე ჯვრის ტვირთვა
ასეთ შემთხვევაში იშვიათად ხდება ოჯახის დანგრევა და იშვიათად მიდის ადამიანი ამ მდგომარეობამდე, რომ ოჯახი დაანგრიოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ქრისტიანობამ არა მარტო ის მოიტანა, რომ ერთი ცოლი და ერთი ქმარი უნდა იყოს და ასე შემდეგ, არამედ მან მოიტანა აი ესეთი სწორი ხედვა, სულიერი ხედვა ადამიანის ნაკლების. როდესაც ჩვენ გვინდა რომ გამოვასწოროთ ჩვენი ოჯახის წევრი, მაშინ ქრისტიანი ადამიანი იწყებს თავის თავით გამოსწორებით, ანუ თავის ნაკლების ძიებას. ასევე როდესაც ფიქრობთ მეორე ნახევარიც და თავის ნაკლებს ძიებს, მაშინ უკვე იმ შემთხვევაში უკვე თანხმობა იწყება ოჯახში და ნელ-ნელა მიდის წინ ქრისტესკენ ოჯახი. თუ ეს თანხმობა, ესეთი სიყვარული არ არის ოჯახში, მაშინ ის თავარ მიზანს კარგავს, ანუ ქრისტესკენ სვლას კარგავს და ბუნებრივია ორი ადამიანი იწყებს თავისი პირადი ინტერესებისკენ ბრძოლას. ასევე სიამეთმოყვარეობა, ეს არის ესეთი უნება, რომელიც ყველა ადამიანს აქვს თითქმის მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, საწყის ეტაპზე და ამას ებრძვის ადამიანი. ეს არის საკუთარი სურვილების ასრულების ესე ვთქვათ, როდესაც ადამიანი შეჩვეულია, რომ საკუთარი სურვილებით იცხოვროს მუდამ, რაც მას უნდა ისაკეთოს და არა რაც მეორე ნახევარს უნდადეს, არას მოყვას, სხვას უნდადეს. ხშირად ბავშვობაში ეჩვევა ადამიანი, ესე როდესაც აი ბავშვებს ყველაფერს უსრულებენ. ნელ-ნელა ეს ყალიბდება ესეთ ადამიანად, რომ მას როგორც უნდა ისე იცხოვროს და როდესაც მეორე ნახევართან ცხოვრება უწევს, ესე არ არის. მას შეიძლება მეორე ნახევარს რაღაცა სხვანაირად უნდა რაღაცა სხვა აზრის გამოთქმა უნდადეს და ამის მიღება ძალიან უჭირთ ხოლმე. ხანდახან ხდება, რომ არა აქვს ამას მნიშვნელობა რა ასაკში დაქორწინდეს, ხანდახან არის რომ დასრული დიდ ასაკში 35-40 წლის ასაკში შეიძლება დაქორწინდეს ადამიანი, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ისდენად შეჩვეული იყოს აი ესეთ ცხოვრებას, თავისუფალ ცხოვრებას, რომ უჭირდეს ამ ყველაფრის დათმობა. ეს ერთგვარად წარმოადგენს სიამეთმოყვარეობას. აი, როდესაც ადამიანი სულიერად შეხედავს ამ საკითხს, ის იწყებს ნელ-ნელა საკუთარი სიამოვნებების, ამ საკუთარი ნების ნელ-ნელა უარყოფას. რა თქმა უნდა, არასრულიად უარყოფას ნების, მაგრამ პიროვნებას თემba გააჩნია თავისთავად, მაგრამ შეთანხმებას მეორე ნახევართან და ეს უკვე იწვევს აი ესეთ ურთიერთობას. შედეგი ამის ისეთი ურთიერთობა, რასაც ქვია ქრისტიანული ოჯახი. მამა გიორგი, თქვენი დაკვირვებით, თქვენი შეფასებით, დღეს რა არის თავარი მიზეზი, თავარი კონფლიქტი შეიძლება ითქვას ოჯახების დანგრევის? მოძღვარი ბრძანდებით ალბათ ძალიან ხშირად გიწევთ წყვილებთან საუბარი, გასაუბრება, თავისთავად რას ხედავთ თქვენ ძირითადად ეს კონფლიქტის მიზეზად? რის გამო შეიძლება ინგრევოდეს ოჯახები ან ხდებოდეს რაღაცა დაძაბულობა? რა თქმა უნდა, ბევრი მიზეზები არის, ხო, მიზეზები სხვადასხვა არის, ხო, ამ მიზეზების სათავე არის რასაც ჩვენ ვისაუბრეთ ყოველთვის. აი ეს საკუთარი სურვილების ასრულება, საკუთარი მეორე ნახევრის არ გათვალისწინება, ოჯახში დათმობის შეუძლებლობა, რომ მას არ შეუძლია რაღაცა დაუთმოს მეორე ნახევარს. რისხანება ხანდახან, რომ აი ადამიანი, როდესაც ვერ ისრულებს საკუთარ ნებას, ვერ ასრულებს საკუთარ ნებას ოჯახში ისე როგორც მას უნდა, ასეთ შემთხვევაში მასში უკვე რისხანება მოდის. ამის კურნალი არის სიმშვიდე. ადამიანმა თუ არ მოიპოვოს სიმშვიდეს ვერ მოიპოვოს, თუ მან დათმობა ვერ ისწავლა. დათმობასაც ვერ ისწავლოს, თუ მან არ შეეცადა რომ ქრისტიანულად იცხოვროს. აი, ყველაფერი ისევ ეკლესიას უკავშირდება და ყველაფერი ისევ ღვთისმოძღვრეს უკავშირდება. ამის გარეშე უკვე ადამიანი კარგავს აი ამათს და ნელ-ნელა უფრო მეტად უჭირს ამის დათმობა და არა აქვს აუცილებლად მიზეზის მნიშვნელობა, ეს რა მიზეზი იქნება, ეს იქნება რაღაცა სხვადასხვა სახის უთანხმოებები ყველა ოჯახში. უბრალოდ სათავე ყოველთვის ეს არის ხოლმე, რომ ადამიანს არ შეუძლია დაუთმოს, გაუგოს მეორე ნახევარს. თუ ერთმა მხარემ მეორე მხარემაც თუ არ დათმო რაღაცა ასეთ შემთხვევაში ძალიან რთული ხდება ხოლმე, რომ შენარჩუნდეს ოჯახი. დათმობა ურთიერთგაგება. ურთიერთგაგება, რაც ორივე მხარემ უნდა შეეცადოს, რომ საკუთარ თავზე იმუშაოს. მამა გიორგი, მანამ სანამ ჩვენ გადავწყვეტ რომ დავოჯახდეთ, მანამდე ხომ უნდა გქონდეს გააზრებული ეს ყოველივე? რა თქმა უნდა, უკეთესია, როდესაც აქვს ადამიანს გააზრებული და ჩამოყალიბებულია რა არის ოჯახი. ბოლომდე რა თქმა უნდა ამას მაშინ იღებს, როდესაც ყავს უკვე ოჯახი და ამის გამოცდილება აქვს. როდესაც ადამიანს ამის გამოცდილება არ აქვს, უფრო მარტივია ამაზე საუბარი, წიგნებიდან რო წაიკითხავ და სხვის ცხოვრებას რო უყურებ, უფრო მარტივია განსჯა. რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანს ამ სიზნელეში შევა და საკუთარი ოჯახი აქვს, მე ხვდება, რომ რამდენად რთულია და თან ყველა ოჯახს თავისი რთულობები ახლავს და ამიტომ განსჯა უფრო ადვილია, რადგან დაინგრა ოჯახი და ასე შემდეგ. ვიდრე ის რომ შენ გამოცადო ეს ყველა ამდენად გაუძლებ, ამდენად შეძლებ ამას. ყველა ადამიანს რა თქმა უნდა თავისი ჯვარი აქვს და ზოგჯერ ვერ ხდება ამ ყველაფრის ტვირთვა, ადამიანს სუსტია და უჭირს ამ ყველაფერს. თუმცა ხშირია შემთხვევა, მამა გიორგი, დაქორწინებამდე აქვს ურთიერთობა, წყვილბავშვები ან ერთმანეთს თვითონ იცნობენ და თვითონ გონიათ რომ ფაქტობრივად ზად არიან დაქორწინებისთვის, მათ ერთმანეთს ესმის, მაგრამ დაოჯახების შემდგომ აბსოლუტურად იცვლება ხოლმე ურთიერთობა. ანუ ის პასუხისგებლობა თანაცხოვრების, ერთად ცხოვრების, როცა ჩვენ ვიცით ხო, ერთ სიცხლე ერთ ხორცს, როცა ერთნი უნდა გახდნენ და იყვნენ,
აი იქ იწყება სწორედ ის პრობლემები, რადგან თქვენ საუბრობთ. თუმცა მანამდე გონიათ, რომ ისინი თავისუფლად შეიძლება ერთად ცხოვრობდნენ. ეს ოჯახის შექმნა მაინც თავისუფლად არიან. მაინც პასუხისმგებლობები ნაკლებია. ნაკლებია. როდესაც ოჯახი იწყება, მე ასე ვთქვათ, ახალი ეტაპი იწყება ამ ურთიერთობაში. ამ ახალ ეტაპს აც ახალი ენერგია ჭირდება, ახალი რაღაცების შევსება ჭირდება და ეს უჭირთ. ეს აქაც მივდივართ ისევ აი სიამაყე მოყვარეობასთან, რომ ადამიანი ისევ საკუთარ ამ თავისუფლებას შეჩვეულა, თავისუფლებას ამ ყოფითი გაგებით და არა ქრისტიანული გაგებით შეჩვეულია და უჭირს მე რაღაცების ოჯახური ტვირთის აღება ხოლმე, როგორც ქმარს ასევე ხშირ შემთხვევაში ცოლს. რას ფიქრობთ თქვენ, მამა გიორგი? იმისთვის რომ ოჯახი უფრო მტკიცეებოს, უფრო მყარი იყოს, უფრო ნაკლებად იზრუნონ აი რაღაცა ამ პარტნიორობაზე და საკუთარ მეზე. ეხმარება თუ არა ამაში, თუნდაც მრავალშვილიანობა, შვილების გაჩენა, შვილების ზრუნვა, როცა დაუშვათ შვილი, როცა შდება, ბუნებრივია მშობლის თავარი საზრუნავი შვილი ხდება, ხო? რაც უფრო მეტია, მეტი ბუნებრივია და შესაძლოა ეს თავის რაღაცა ის რაღაც პირადი ამბიციების თუნებების დაგმაყოფილება გადავიდეს მეორე მესამე მხარეს. შეიძლება არც კი ეს ინდივიდუალურად თავისთავად, მაგრამ მე თქვენი დაკვირვებით, გამოცდილებით რას ფიქრობთ ამაზე? მე ვფიქრობ, რომ აი სწორედ უცანეთ ჩემი აზრით, მაინც ინდივიდუალურია. შე შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ეხმარება, როდესაც აი ბედმამიშვილი ყავს ადამიანს, ეს ეხმარება, რომ ოჯახში ცხოვრობს არა მარტო, არამედ სხვა წყავს და რაღაცები მას უნდა გაუნაწილოს და ეჩვევა უკვე სხვისი ნების დათმობას, სხვისთვის რაღაცის დათმობას, მაგრამ ხშირად არის წყვილები, რომელსაც არ უჩნდება, ხო შვილ ესეთი რაღაცას ხდება და ერთი ამას უშვებს. ასეთ შემთხვევაში ეს ორი ადამიანის ურთიერთობა უკვე გულისხმობს, რომ მათ რაღაცები ერთმანეთს სიყვარული ამ შემთხვევაში რაოდენობაზე არ განსაზღვრავს და უფრო მეტად ინდივიდუალურია ეს. ასევე საინტერესოა ნათესაური კავშირები რა შემთხვევაში მე გულისხმობ, როცა ქორწინება ხდება, ჯვრისწერა ხდება და ღვთისგანი კურთხება ოჯახი, რა შემთხვევაში არ შეიძლება და ვერ მოხდება ჯვრისწერა. რაც შეეხება ნათესაურ კავშირებს, გარკვეულ ნათესაობაში არ შეიძლება ქორწინებები. ეს კავშირები, რა თქმა უნდა, ეს ნათესაური ხარისხები დროთა განმავლობაში ყალიბდება და გამომდინარე იქიდან, როდესაც ქრისტიანობა პირველი საუკუნიდან უკვე ახალი ღვთის ეკლესია დაარსდა, ეს ეკლესია თავდაპირველად ამ ეკლესიაში გაერთიანდა სხვადასხვა ხალხი, ხო, როგორც იუდეველები, ასევე წარმართები, ამიტომ ყველას თავის ნეჩვეულებები ჰქონდა. ძირითადად იუდეველები ხელმძღვანელობდნენ ძველი აღთქმის ჭულით. ძველ აღთქმაში ჩვენ ვიც გვახსოვს, რომ იყო განტეების წერა, შეეძლო გაეშვა და მეორე მეუღლე მოიყვანეს, დაშვებული იყო მათი ბუნებიდან გამომდინარე, როგორც მათ ცხოვრება განმარტავს, მაგრამ ახალი აღთქმის ეკლესია მოიტანა უფრო აღმატებული სჯული. ამიტომ პირველ ეტაპზე ესე მკაცრად არ გამიჯნულა, ესე ვთქვათ, არ დადგენილა ნათესაური კავშირები ვისთან როგორ შეიძლებოდა. ხშირად ამას ეკლესია ეკონომიით უდგებოდა, ანუ შეწყალებით უყურებდა, იღებდა ამ წარმართებს ისე როგორც ჩვეულებებს მათ ჰქონდა, მაგრამ ნელ-ნელა, როდესაც ქრისტიანული ეკლესია იზრდებოდა მსოფლიოში და ვრცელდებოდა და უკვე კანონების სახით დაიწყო ჩამოყალიბება მსგავსმა. მეტყვი კანონები იწერებოდა უკვე რეალობიდან გამომდინარე, როდესაც ეს უკვე არსებული ტრადიცია იყო, როდესაც ეს ქრისტიანული თვალსაზრისით მისაღები წესი იყო, შემდგომში უკვე კანონად დგინდებოდა და უკვე მესამე-მეოთხე საუკუნიდან ბასილი დიდი წერს, რომ მეოთხე ნათესაურ კავშირს, ანუ ბიძაშვილი, მამიდაშვილებს, ანუ ორი ძმის და ორი დის ქორწინებას უკვე კატეგორიულად გრძელავს, რაც მანამდე დაიშვებოდა ხოლმე. საეკლესიო წესითაც კი. შემდგომში უკვე უფრო მაღალ ეტაპზე ავიდა და იმპერატორთა მიერ, ეს რა თქმა უნდა ცელი თემაა, ცოტა მოკლედ მოვიხილოთ იმპერატორთა მიერ, როდესაც უკვე საყოველთაო აღიარებული რელიგია გახდა, შემდგომ სახელმწიფო რელიგია გახდა და უფრო გვიან მე-7-8 საუკუნეში უკვე საყოველთაო ჯვრისწერებიდან ყველა იმპერიის წევრი ბიზანტიაში და მაშინდელი ბიზანტი რომის იმპერია წარმოადგენდა ფაქტურად ნახევარ მსოფლიოზე მეც საეკლესიო წესით ქორწინდებოდა, აქედან გამომდინარე უკვე დადგინდა უფრო მეტად მკაცრად, უფრო განისაზღვრა, კანონად დადგინდა, რაც მანამდე შეიძლება დე ფაქტო არსებობდა, მაგრამ კანონად დაწერილი არ იყო, უკვე იმპერატორთა მიერ გაკეთებულ კრებულებში. ლევონ ბრძენის მიერ იმპერატორის და ასე შემდეგ. მე-9 საუკუნეში უკვე საყოველთაო გახდა ქორწინება სავალდებულო საეკლესიო წესით, არა წარმართული წესით. მანამდე ხდებოდა ხოლმე ისე, რომ ის ვინც არ ცხოვრობდა ეკლესიურად, ის იწერდა, ის შეიძლება დაქორწინებული ყოფილიყო წარმართული წესით. და ეკლესიური ადამიანები, რადგან ჯვრისწერა დაკავშირებული იყო ევქარისტიასთან, ან ზიარებასთან, ყოველთვის წირვაზე იწერდნენ ჯვარს და წირვის ბოლოს დალოცავდა მათ ეპისკოპოსს და ერთად ეზიარებოდნენ. ეს ორივე წყვილი იყო ეკლესიური. უფრო მოგვიანებით, როდესაც ძირითადად ეკლესიურ წყვილებს შორის ხდებოდა ქორწინება, დადგინდა უკვე გარკვეული კანონები განისაზღვრა ქორწინებაში. დღეს უკვე არსებული კანონებში, რაც აი მე-17-მე-16 საუკუნის კრებულებში თეოდორ მათე ბლასტარის მე-13 საუკუნის კრებულში, რაც იმპერატორთა და მანამდელი წმინდა მამების კანონებიდან არის ამოღებული, უკვე დადგენილია მერვე ხაზია ზოგადად ეკლესიაში. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ეკლესია
სხვადასხვა ასეთ საკითხებს სხვადასხვანაირად ადგენს გამომდინარე ადგილობრივი ეკლესიის და ერის წესნეჩვეულებებიდან, ტრადიციებიდან ასე შემდეგ. საქართველოში მიღებულია ეს უფრო მეტად გავრცელებული ფორმა მერვე ხარისხი, რაც უკვე საუკუნეებია საქართველოში ესე არსებობს, თუმცა ქართულ ადგილობრივ კრებებზე უფრო იქითაც მეცხრე ხარისხამდეც იყო აკრძალული ქორწინებები და მომხდარა შემთხვევები, როდესაც მოხდა მერვე და მეშვიდე თაობაში ქორწინება, ეკლესიამ, რადგან უკვე ძალიან უყვარდათ წყვილს ერთმანეთი, ისინი აღარ განაშორა, თუმცა ასეთ საკითხებს წყვიტავს ეპისკოპოსი, ადგილობრივი ეკლესიის ეპისკოპოსი და ინდივიდუალურად განიხილება. ინდივიდუალურად განიხილება ესეთი გამონაკლისები, მაგრამ ზოგადად არის მერვე ხარისხი, ანუ მერვე ხარისხი უფრო მარტივად რო გავსაუბროთ, ყველაზე მარტივად დიდი ბაბუის შვილთა შვილების არიან უკვე მეშვიდე ხარისხი. ასე ვთქვათ, 4 აღმავალი და 4 დაღმავალი იქით უკვე მერვე ხარისხი გამოდის. ასევე ნათესაურ კავშირებში არის გვერდითი ნათესაობა, არა აღმავალი და დაღმავალი, როგორც მამა. ასევე ბიძაშვილი და იმისი დედის მხრიდან, მამის მხრიდან. დედის მხრიდან, მამის მხრიდან. ამ შემთხვევაშიც მერვე ხაზი ითვლება. მოდი ერთი გამონაკლისით, როდესაც არის ასევე ისე ვთქვათ, დამოყრებითი ნათესაობა, როდესაც ცოლის და მეუღლის ნათესაობები, ასეთ შემთხვევაში ერთი ხაზით იკლებს ხოლმე ნათესაური კავშირები და ზოგიერთი კანონისტი წერს ასე, რომ ცოლ-ქმარს შორის ასე ვთქვათ, ნათესაურ კავშირს არ ავლებს და ასე ითვლის და ამიტომ გამოდის მეშვიდე ხარისხი. ზოგიერთი ავლებს და მე ერთს აკლებს. ყოველ შემთხვევაში მამები მიუთითებენ, რომ ჩვენ ვიცით, რომ ცოლის და ქმრის ერთობა წარმოადგენს ერთ ხორცს და ერთ სულ და ამიტომ მათ შორის არ დგინდება ნათესაური კავშირი და ამიტომ ბუნებრივად ერთი ხაზით აქეთ გამოდის მეუღლის ნათესაობთან დაშვებული ქორწინება. ასევე არსებობს, რა თქმა უნდა, სხვა სახის ნათესაური კავშირები, ეს არის მაგალითად მირო ნათესაობა. სულიერი ნათესაობა. სულიერი ნათესაობა, რა თქმა უნდა, პირველივე საუკუნიდან იწყებს, ასე ვთქვათ, ეს ტრადიცია და ეს წესი ეკლესიაში, ანუ ნათლობის ტრადიცია, ნათლობის წესი ეკლესიაში პირველივე საუკუნიდან იღებს სათავეს. თუმცა პირველ საუკუნეებში ასე მკაცრად განსაზღვრული, როგორც დღეს არის, არ ყოფილა ბუნებრივი მიზეზიდან გამომდინარე. ჩვენ ვახსენეთ, რომ მაშინ არ ყოფილა მეოთხე ხარისხში და უფრო იქით ქორწინებები დაიშვებოდა, ვიდრე ბასილ დიდმა არ აკრძალა ეს და შემდგომში მეექვსე მსოფლიო კრებამ კატეგორიულად არ აკრძალა ეს. ასევე ხდებოდა ნათელმირონობის შემთხვევაშიც და ყველაზე უფრო გვიანდელი, ასე ვთქვათ, წყაროები, სადაც მითითება ნათლიების შესახებ, არის რომ ნათლობითი ნათესაობა უფრო აღმატებულია, ვიდრე ხორციელი ნათესაობა, აქ საუბარია სულიერ კავშირზე, ანუ ისეთ კავშირზე, რასაც წარმოქმნის სულიერი და სულიერი ურთიერთობა. და იუსტინიანე დიდი იმპერატორი მე-5 საუკუნეში უკვე წერს, რომ ისი არაფერს შეუძლია წარმოშვას მამაშვილური დაახლოებით ესეთ შინაარსზე მამაშვილური გრძნობა, როგორც ემბაზიდან მირქმას აღმოქვას. აი ამ პრინციპს შემდგომში უკვე იმეორებს მეექვსე მსოფლიო კრებაც, ტრულის კრება, იგივე ტრულის კრება და 50-მეცამეტე კანონში გრძალავს ნათლიისა და ნათლულის მშობლის ქორწინებას, რადგან ისინი ერთმანეთ ამ შვილის სულიერ და ხორციელ მშობლებად ითვლებიან და ასეთი განმარტება აქვს თვითონ კანონშივე წერია, რომ იმდენად აღმატებულია სულიერი კავშირი ხორციელ ურთიერთობაზე. აქ ახასგაზრდა იმას, რომ რადგან ხშირ შემთხვევაში პირველ საუკუნეებში ნათლია სულიერ მშობლობას უწევდა ხოლმე, სულიერად ასწავლიდა მას ქრისტიანობა, ისეთი ურთიერთობა თუ შემდგომში როცა შვილთან ნათლობა შემოვიდა მე-13 საუკუნეში, ხშირად ხდებოდა ხოლმე მონათლულის, აი თუ მაგალითად ესე ვთქვათ, ობოლი ბავშვი იყო, იშვილებდა ხოლმე ნათლია და როგორც მშობელი ისე ყავდა თან ამავე დროს სულიერი მშობელი და სულიერ საკითხებს რა თქმა უნდა უფრო მეტად ფაქიზად ეგედებოდნენ ადამიანები, ამიტომ ჩამოყალიბდა მათ შორის ესეთი სულიერი დამოკიდებულება და უკვე ზნეობრივი თვალსაზრისითაც დაუშვებელი ხდებოდა, რომ ადამიანს ეფიქრა ნათლიასთან და ნათლთან ქორწინებას. შემდგომში ჩამოყალიბდა წესი, ეს კანონები, რადგან ნათლიისა და ნათლის მშობელს შორის მიიჩნეოდა, რომ ის არის მშობელი, სულიერი და ის არის მშობელის ხორციელი, უკვე ნათესაური კავშირებიც ისევე გადმოვიდა, როგორც იყო ხორციელ კანონიკაში, ყოველთვის მართლმადიდებლურ კანონიკაში ისევე გადმოვიდა, როგორც იყო ხორციელ კავშირებში. თუმცა გვერდითი ხაზს აღარ განიხილავდნენ, აი ნათლიის შვილები და ნათლული ერთმანეთის ნათესაობები გამოდიოდნენ, მაგრამ იმის ნათლიის ძმა და იმისი შვილები უკვე ნათლულისთვის აღარ გამოდიოდნენ, გვერდით ხაზი აღარ განიხილებოდა. პირდაპირ ხაზით ისევე როგორც არის ხორციელ ნათესაობაში, მერვე ხაზამდე იგრძელება ქორწინება. არსებობდა ტრადიცია საქართველოში, რომ უფრო იქითაც უფრო შორსაც გზავნოდნენ, მაგრამ ამ ტრადიციას და ამ წესს, რა თქმა უნდა, შეიძლება ადრე იცავდნენ, იმიტომ რომ ადრე იყო საქართველოს ჩვენ რეალობაში იყო დიდი ოჯახები, დიდი ოჯახის ტრადიცია, სადაც შეიძლება ერთ ოჯახში ყოფილიყო 100 და მეტი წევრი.
ესეთი როგორც სამეგრელოში, ასევე ბევრ კუთხეში იყო, მთაშიც იყო ესეთი ოჯახები. დიდი ოჯახი გაიყოფოდა ხოლმე და ერთ დიდ სამოსახლოზე ცხოვრობდა რამოდენიმე ოჯახი, შვილები, ძმები, მათი შვილები და 4 თაობა, 8 ხაზის ნათესაობა ერთ სამოსახლოზე და ბავშვები იზრდებოდნენ ხოლმე ერთად როგორც და-ძმა. და მათ შორის ვერც წარმოიდგენდი როგორ შეიძლება დაშვებულიყო ქორწინება. ანუ ბუნებრივად იგრძელებოდა ესეთი ბუნებრივი შედეგი იყო. შეიძლება ეს ადგილობრივი ასე თქვა სახალხო კანონები იყო. ბევრმა არც იცოდა საეკლესიო კანონები იმდენად. ეს უფრო გვიანი თარგმნა ტროლისა რა თქმა უნდა სოფლიო კრებები ექვთიმე და ათონელის და ანუ ათონელების დროს ითარგმნა, მაგრამ და პირველ როის ურნისის კრებაზე უკვე რა თქმა უნდა სრული კრებული ჰქონდა, მანამდეც იყო თარგმნილი, მაგრამ მე-16 საუკუნეში ითარგმნება უკვე ის კანონები, რაც კრებულები, სადაც უკვე მერვე და ასე შემდეგ კანონები ხარისხის ნათესაობები აკრძალული, მაგრამ ადგილობრივი ადათ-წესები უკვე ბუნებრივად გრძელობდა ამას. ამიტომ ძალიან შეერწყა ეს ნათარგმნი კანონები ჩვენს ადათ-წესებს და მერვე ხაზამდე ეს ფაქტურად დაუშვებელია დღესაც. ეკონომიით გამონაკლისები რა თქმა უნდა ხდება მე-7 ხარისხში, მაგრამ ეს როგორც წეგან თქვით, უნდა განსაზღვროს ეპისკოპოსმა ადგილობრივი ეკლესიის ეპარქიის. მამა გიორგი, სამწუხაროდ ძალიან ხშირად ხვდებით განქორწინების ფაქტს იმ წყვილებს შორის, რომელთაც ჯვარი აქვთ დაწერილი და შემდეგ ქმნიან მეორე ოჯახს. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? შეუძლიათ თუ არა მათ მეორეჯერ თავიანთ მეორე ნახევართან დაიწერონ ჯვარი? რა თქმა უნდა, შეუძლიათ ეკლესიამ დროთა განმავლობაში დაუშვა განქორწინებისთვის გარკვეული კანონები, წესები, იმიტომ რომ ბუნებრივად ხდებოდა განქორწინება. რა თქმა უნდა, იდეაში მათ სხვა ბრძანებს რომ რომელმან გაუშვას ცოლისთვის იმან ამრუშა და შემდეგ განქორწინება ხდებოდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც გარდაიცვლებოდა მეუღლე და ბუნებრივად განქორწინებული იყო. შემდეგში ეკლესიამ დაუშვა მაცხოვრის სიტყვების სამეფო თვინიერ მრუშობისა, თვინიერ სიძვისა, ესე იგი მრუშობის შემთხვევაში შეიძლება და განქორწინება, მაგრამ შემდგომში ხდებოდა, რა თქმა უნდა, რომ სხვა შემთხვევაშიც როგორც დღეს ისე ხდებოდა ადრეც განქორწინებები, ამიტომ ეკლესიამ სხვადასხვა მიზეზები დააკანონა, რომ აი ამ მიზეზით შეიძლება განქორწინება ესეთები შეიძლება იყოს უგზაუპლოდ დაკარგვა მეუღლის, როდესაც რომ გარკვეული წლები არ ჩნდება, ასეც გარკვეული კანონებით, გარკვეული წლები უნდა დალოდებოდა სოფლიო ურთიერთობის უუნარობა, რაც ქორწინების შემდეგ შეიძლება აღმოჩენილიყო, მაგრამ აქაც გარკვეული პერიოდი დალოდებოდა ფსიქიკური სიგიჟე, აშლილობა, რაც ასევე მოკლის შეიძლება მცდელობა და სურვილი ან მუქარა, ასე შემდეგ, ან მრავალი კანონები დაუშვა, რაც რეალურად უკვე შეუძლებელს ხდება წყვილის ურთიერთობას დროთა განმავლობაში და მეტიც შემდგომში, როდესაც ეს კანონები დადგინდა, ეკლესია ხშირად აი ეკონომიის ესე ვთქვათ გამოყენებით უშვებდა ხოლმე ისეთ ქორწინებებს, როდესაც კანონში შეიძლება ესეთი რაღაცა მოცემული არ იყო რა იმის გამო განქორწინდეს, მაგრამ ბუნებრივად გარდაუვალი იყო ხოლმე და შეუძლებელი იყო რაღაცა წვილი შერიგება და ესეთი პრეცედენტები არსებობს თუნდაც ქართულ საეკლესიო განჩინებებში და კანონებში, როდესაც ვერ შეძლეს რომ წვილი შეერიგებინათ წლების განმავლობაში მის მოძღვრებმა, მის მშობლებმა და შეიძლება უარესი შედეგი მოყვეს, უბრალოდ ერთმანეთთან ვერ ქონდათ ისე ურთიერთობა, უბრალოდ შეიძლება მკვლელობა მოყვეს ესეთი ურთიერთობა, თუმცა განაქორწინეს და უფლება მისცეს შემდგომში დაქორწინდეთ ვისაც გინდათ. მაშინ განისაზღვრებოდა რა თქმა უნდა საეკლესიო კანონებით, იმიტომ რომ ეკლესია სახელმწიფო რელიგია იყო და მეფის მიერ დამტკიცებული კანონი და ეკლესიის მიერ დამტკიცებული კანონი ფაქტურად თანასწორი იყო. ამიტომ ასეთ საკითხებს ეკლესია წყვეტდა ხოლმე, ანუ რეგისტრაციაც ვიდრე კომუნისტურ პერიოდამდე ხდებოდა ეკლესიაში. დღეს რეგისტრაცია ხდება სახელმწიფო კანონით და ჯვრისწერა ხდება საეკლესიო კანონით. ხო, საეკლესიო რეგისტრაციას განქორწინების შემთხვევაში სახელმწიფო განქორწინების და ქონებრივ დავებში არ ითვალისწინებს იმდენად, რამდენადაც ითვალისწინებს გარკვეულ თვალისწინებს, მაგრამ ითვალისწინებს ხელმოწერას, თქვენ ანუ საერო რეგისტრაციას. ადრე ეს რეგისტრაციაც ხდებოდა ეკლესიაში და ამიტომ ყველაფერი განისაზღვრებოდა როგორ განქორწინეს, როგორ დაუშვეს ეკლესიაში. ამიტომ ეკლესიაშივე ჩამოყალიბდა ის წესები და კანონები, რა შემთხვევაში შეიძლება განქორწინდეს და სასამართლოც იმართებოდა ეკლესიაში. აქედან გამომდინარე, ეკლესიამ დაუშვა გარკვეული პრეცედენტები, რის გამოც შეიძლება არ იყო მანამდე დაშვებული ქორწინება, მაგრამ ეკლესიამ შემდგომში დაუშვა. და აძლევს უფლებას, რომ დაქორწინდეს მეორეჯერ, მესამეჯერ დაქორწინდეს უკიდურეს შემთხვევაში. მეოთხეჯერ ქორწინებას ეკლესია აღარ აკურთხებს საეკლესიო წესით. ამას ეპისკოპოსი განსაკუთრებს. დიდი მადლობა, გიორგი, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, თემის საინტერესო. დიდი მადლობა, შეგახსენებთ ჩვენ ქრისტიანულ ოჯახის საუბრობდით, ასევე ანათესაურ კავშირებს შორის შეიძლება იყოს ქორწინება დაშვებული ან აკრძალული, ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი გახლავთ. კიდუბაში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი გიორგი ხანთაძე 9 საათი მოახლოვდა, ლოცვა მოვისმინო ტრადიციულად და უკვე მომდევნო სტუმრები და თემებით რამდენიმე წუთში სტუდიიდან დაგებრუნდები დაგველოდოთ.
ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მეუწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Sadaz, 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 sadaz,
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და გადაცემაში შემოგვიერთდა ცხინვალის ივანე მაჩაბლის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობი მამუკა პავლიაშვილი. მისი საიუბილეო თარიღი გახლდათ წელს და ამასთან დაკავშირებით მან დაწერა წიგნი. მოგესალმებით. დილომშვიდობისა. დილოცოთ პირველ რიგში საიუბილეო წელს, საიუბილეო თარიღს და აი ძალიან საინტერესო წიგნით მობზანდით ჩვენთან, რაც ჩვენი მაყურებელს თუ შეიძლება ჩვენ ამ წიგნით დავიწყოთ საუბარი. მამუკა პავლიაშვილი 50-40, რომლის წარდგენაც რამდენიმე დღის წინ გაიმართა. 50-40 რას გულისხმობს? 50 ალბათ ხვდებით რაცა 40 პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. 50 სიცოცხლის წლები და 40 ხმამაღალი თქვა შემოქმედეს სცენაზე. 10 წლიდან სცენაზე ხარ. 10 წლიდან მღერი ვარ ფილარმონიის სოლისტი და მოვლილი მქონდა უпроსტორად თეატრამდე საქართველოს კუთხე-კუნჭული. ვამბობ ხოლმე ქალაქებზე აღარ ვსაუბრობ, სოფელი არ დარჩენილა, რომლის კულტურის სახლში მე არ მემღეროს თავის დროზე. ბოლოს თეატრმა გადაწონა მსახიობი. კი ბატონო. გასიხარდა იცით რაც არის თეატრი. კი ბატონო. ისე გადაწონა რომ საერთოდ ჩამოვშორდი ესტრადას და შემოვჭი ასე. დრამატულ თეატრში დრამატულ მსახიობად. გითხარით ბატონო, მე მესმის რომ ხა შესაძლოა საკუთარ თავზე ვერ ლაპარაკოთ, ესე გაბედულოთ და ვერც იმ რეაქციებზე რაც შეიძლება მოყოლოდა წიგნის წარდგენას, მაგრამ მაინც ესეთი ზოგადი ინფორმაცია მოგვეწევით, როგორ ჩაიარა, შად შედგა, სად გაიმართა წიგნის წარდგენება და როგორი იყო მაყურებლის მკითხველების, თქვენი მეგობრების, საზოგადოების რეაქცია? ესე იგი, როდესაც ხარ პატარა და ფიქრობ 50 წელი ცალიფეხი სამარეში და ასე შემდეგ 40 წელს რო გაცემეთყო და აი მაშინ ფიქრობდი რომ აი 50 წლის თუ გავხდები მერია ეტაპი როცა ფიქრობ 50 წლის რომ გავხდები ხო აბატონო გავხდი 50 წლის და რა მერე გუშინ იყო ის როდესაც ამებს ფიქრობდი არაფერია გუშინ იყო 10 რო იყავი სცენაზე რო ახოდი ზუსტად აი რატომღაცა 50 წლისადმი მქონდა დამოკიდებულება რაღაც განსაკუთრებული. თან ის ეჭვს ნახევარი საუკუნე თვითონ ციფრიც ლამაზია რაღაც და ცოტა ხმამაღალი განაცხადია საიუბილეო საღამოს მოწყობა. მე არ მინდოდა საიუბილეო საღამო. მე და ბატონი გოჩა კაპანაძემაც მოვილაპარაკეთ რომ უნდა გვეთამაშა რიგითი სპექტაკლი რომლის ფუფუნებაც გვაქვს რუსთაველის თეატრის წყალობით იქ მართავ სპექტაკლებს მცირე სცენაზე. ვითამაშებდით სარეპერტუარო რომელიმე სპექტაკლს, მე ყველა სპექტაკლში ვარ ისედაც დაკავებული და მე უბრალოდ ამ წიგნს დავურიგებდით მაყურებელს. ეს ძალიან ისე მოგძალებულად რა, ელემენტარულ წამებზე დავალაგებდით. ეს მოყოფილიყო. ნუ მე ისე მოხდა რომ ანუ რუსთაველის სცენა ვერ გახერხდა და გავაკეთეთ დიმიტრი ალექსიძის სახელობის სასწავლო თეატრში, უნივერსიტეტის დარბაზში. და მივეცით უკვე იქ სპექტაკლს ვერ ვითამაშებდით და ამიტომ მივეცით საიუბილეო საღამოს სახე ამ ყველაფერს და პრეზენტაციის. კი, საერთოდ საქართველოში 50 წელი ითვლება რაღაც ესეთი ახალგაზრდა ხარ ჯერ კიდე რა დროს იუბილე, როგორ შეიძლება ასე. ზოგს 25 წლის იუბილე აქვს და როგორ შეიძლება მიდგომე და მე 5 წელი სცენაზე ვარ და იუბილე აქვს. მე განუცხადე კიდეც მოსულ მაყურებელს მადლობა ყველას ვინც მოვიდა ვერ იტევდა დარბაზი ფეხზე იდგა ხალხი და ამისთვის უღმესი მადლობა ყველამ ვინც დამაფასა და მოვიდა გუშინ წინ საღამოს თეატრში და იმათაც უთხარი მე აღარავის აღარ შევაწუხეთ მსგავსით იმიტომ რომ ჯერ ჩემი ღელვა და ნერვიულობა ელემენტარულ სპექტაკლს ვთამაშობ იცი რაც ნიშნავს და ახლა ამდენი ხალხი მოვიდა საიუბილეო საღამოს შეთა კონკრეტულად 100 წლის თუ გავხდები კი ბატონო, მაშინ გადავიხდი მეტი იუბილე. მაშინ რა იყო 50 წელი, ეხლა 100. ხო 100-ის თუ გავხდი. 100-ის თუ გავხდი. ნინა, მე ვეღარ მოსწრები და შენ იქნები წამყვანი მერე და აუცილებლად ღმერთ მაგნას. ბატონო მამუკა, რას მოგვითხრობს თქვენი წიგნი, რაზე დაწერილი? ეს მე არ დავწერე, იქ უბრალოდ არის ჩემი ლექსუკებს მეძახი. ჩემი რაც არის პირადად, ლექსსაც ვერ ვაკეთებ. როგორც გადავხედე სხვა მსახიობების თუ ადამიანების რაღაც თქვენზე საბსტილებები შეფასება. ჩემი კოლეგების, მეგობრების და არის თეატრონე ბატონ გუბაზ მეგრელიძის ვრცელი წერილია შემოქმედების განხილვა. ბატონ მერაბგეგია, ქალბატონი ლელაოჩიაური, ყველას უღრმესი მადლობა ვინც შეწუხდა და ორიოდე სიტყვაც დამიწერა, იმიტომ რომ ვკითხულობდი ამ ყველაფერს. ეხლა კი გვაქვს თქვათ ელემენტარულად ურთიერთობა, კი ვიცნობთ ერთმანეთს, კი დავდივართ ერთმანეთის პრემიერებზე, მოდიან რაღაც ვსაუბრობთ, მაგრამ
რო ვთხოვე ამ ადამიანებს და აი უსიტყვოდ აბსოლუტურად და მეორე დღესვე ქალბატონმა ლელა მეორე დღესვე მომაწოდა წერილი და რო კითხულობ ამ ყველაფერს უკვე რაღაცაერთ ამაყიხდები რომ თურმე რას ფიქრობენ ეს ადამიანები შეზე სინამდვილეში ეხლა ეს ხო არ არის რომ არ დადგება თეატრონე და არ მოგეფერება და არ გეტყვის ისე პირად საუბრებში და კი და გასაგებია აი აქ უკვე რომ დაწერეს ეს ყველაფერი რაღაც აი შევადარე კიდეც გუშინწინდელის საღამო შევადარე ერთ სიხარული იყო ბიჭის დაბადება და მეორე ეს აი მსგავსი განცდა მე ანუ მეორე ბოშია თქვენი ასე გამოდის საინტერესოა საიუბილეო წელია მაგრამ ალბათ პარალელურად ძლდება საქმიანობას თეატრში ხო ეს რაც თქვენ ეს ღელვა სიხარული ამბები არ ვერ ფარავს იმას მაინც ხა ეშვები და აგძლებ მოდით გითხარით რა ხდება თქვენთან თეატრში იმიტომ რომ ერთი ძალიან კარგი სიახლე რაც არის ის რომ აი დაბოლოს შენობა გადმოგეცათ რა პროცესებია მიუხედავად რომ შეიძლება ახალ შენობაში ჯერ ვერ თამაშობთ რეპერტუარის კუთხით რა ხდება დევნილობაში მყოფი თეატრი როგორ აგრძელებს თავის საქმიანობას ანუ შენობა გადმოგვეცა მეთის ხალობით გვაქვს უკვე მაგაზე სიტყვა აღარ გვეთქმის უბრალოდ ახლა ამ შენობას უნდა მიხედვა კი ბატონო ანუ ამ შენობას თუ არ მიეხედა და არ გარემონტდა და არ მომზადდა წარმოდგენებისთვის რა აზრი აქვს ისეთ შენობას ერთადერთი ამ ეტაპზე დადებითი რაც აქვს ამ შენობას რომ ჩვენ გვაქვს სარეპეტიციო წერტილი იქ გარემონტდა ერთი დიდი დარბაზი ამხელა დარბაზი ჩვენ სარეპეტიციოდ არ გქონია 27 წელი ანუ როგორც კი ჩამოვიდა ცხინვალის თეატრი თბილისში ანუ დევნილობის აი იქიდან შევუერთდი მე მათ და აი ამხელა სარეპეტიციო სცენაზე აღარ ვამბობ სცენა იქნება რომ გაკეთდება და რაღაც ფილარმონიის შემდეგ ყველაზე დიდი სცენა იქნება თბილისში და სარეპეტიციო გვაქვს დიდი ანუ გვაქვს ის მომენტი რომ მე მაგალითად აი ყოფილა ამხელა ოთახში აგვიწვია სპექტაკლი აი ზუსტად ამხელა ოთახში სადაც სტუდიაში ახლა ჩვენ ვზივართ და უცებ ამხელა სარეპეტიციოს რო ხედავ და უკვე სხვა სტიმულია გარემონტდა იგი და რაღაცაერთ უკვე მიგიხარია იქ სადაც მიდიხარ და აღარ გვაქვს სახვეწარი რომ ვაიმენე და სად შეგვიშვებენ რომ ეს სცენაზე ვინ გაგვიშვებს და ჩვენ უკვე ამხელა ადგილაც რო ვართ ბიჩოულის სპექტაკლების დაწყობას ამხელა სარეპეტიციოში უკვე ისე აწყობს მithumetes გოჩას ფანტაზიების მქონე რეჟისორი რომ უკვე სცენაზე ალბათ 2-3 რეპეტიცია შეგვიძლია უკვე სპექტაკლის კარგი ბედნიერებაა ესე იგი საუბრობ წელს თეატრში სიახლეებით ვთქვი თქვენთვის პირადად მოკლედ 50 წელმა გაამართლა აშკარად აი თავარია რემონტიც დაიწყოს წელს ეს თუ დაიწყება და მოხერხდება ტენდერის ხოიც როგორ ხდება კი ხო ნუ სახელმწიფო სამომავლო გეგმებზე რას გვეტყვით რა ხდება მომავალში როგორ გესახებათ ახ დაიწყო ბატონმა გოჩეკაპანაძემ მილიონერი ნეაპოლი დადგმა იქ ვარ განაწილებული არ ვიცი სავარაუდოდ უკვე როგორც ვიცი თებერვალი მარტში უნდა გამოვიდეს პრემიერა ნუ ალბათ რუსთაველის თეატრის მცირე სცენაზე ვითამაშებ როგორც აქამდე და იმედია რუსთაველის თეატრი გვექნება თქვა სანამ ჩვენი სცენა გვექნება იქ და დასრულდება ეს ყველაფერი და გეგმები ახლა არტისტებს ჩვენი გეგმები არა გვაქვს ჩვენ რეჟისორთა გეგმებზე ვარ დამოკიდებული მთელი ცხოვრება მაგრამ მე გამიმართლა უზომოდ მინდა ვთქვა რომ ვარ ბედნიერი არტისტი იმ ხრივ რომ თეატრში მისვლის დღიდან მე ვარ დაკავებული თეატრში დადგმულ ყველა სპექტაკლში 27 წლის განმავლობაში თუ რამ დადგმულა ცხინვალის თეატრში მე ყველა სპექტაკლში ვაქვს დათამაშები და ხმამაღალი ნათქვამი და აქ 90% მთავარი როლი მაქვს თამაში. და თან აქვე გამართლების კუთხით ალბათ იმის თქვენ შეიძლება რომ არაერთ ძალიან კარგი რეჟისორს უმუშავე ამ თეატრში. კი. ზუსტად მე ეს რადიდან დავიწყე და თქვით ანაც ანუ კარგმა რეჟისორმა იყო ჩვენი სამხატვრო ხელმძღვანელი მე როდესაც მივედი თეატრში იყო ბატონი გიორგი გაბილაია რომელიც ძალიან ახალგაზრდა წავიდა გარდაიცვალა მე ის იყო ჩემი მასწავლებელი ასე რომ ვთქვათ თეატრალური მასწავლებელი რადგანაც მე საესტრადო მაქვს დამთავრებული თეატრალურში თეატრში მოსვლიდან დავიწყე თეატრის სწავლა ანუ როლებით დავიწყე პირდაპირ სწავლა თეატრალური ცხოვრების ამ ადამიანმა მომცა ძალიან ბევრი
და აი ის რო ცოცხალი ყოფილიყო ძალიან ბევრ ლამას და კარგ სპექტაკლს გააკეთებდა და დააკლდა ზუსტად ქართულ თეატრს ძალიან ბევრი ნამდვილი სპექტაკლი ძალიან იშვიათობაა ნამდვილი სპექტაკლი აი რო უყურებ და აი ეს არის სპექტაკლი აი მომენად რა შეიძლება ასეთი სპექტაკლებს ვეღარ დახულობ ქართულ სცენაზე ეს ადამიანი სასწაულებს აკეთებდა და ამ ხრივ აი მართლა ბედნიერი არტისტი ვარ ვიმუშავე ყველა რეჟისორთან ვის თეატრში მოვიდა ბუნებრივია იმიტომ რომ ყველა სპექტაკლში ვიყავი განაწილებოდა და გავებული და ბედნიერი ვარ იმ რაც მე რეჟისორთან გაქვს შეხება მით მეც იღებ არტისტი აი შეიძლება მაპატიო რეჟისორებმა არ ბწყინავდეს როგორც რეჟისორი არის ასეთი შემთხვევებიც რომ ეხლა რა თქმა უნდა და ისე საშინელებაა როდესაც არტისტმა მეტი იცის რეჟისორზე ასეც ხდება ხოლმე მაგრამ აი თუნდაც ასეთ რეჟისორთან მუშაობის დროს მქონდა ერთი-ორჯერ ასეთთანაც შეხვედრა მაინც რაღაც ისეც მაინც ვიჭერ ხოლმე რაღაცას მაინც იტყვის ისეც რომ რაღაც უკვე ვდებ ჩემთვის მე ვიყენებ კი ბატონო ესე ესტრადას ალბათ შეეშვით ესტრადას ეხლა საიუბილეო საღამოც ზუსტად ისი ავაწყე ანუ როგორც დაიწყო ჩემი ცხოვრება სცენაზე გავიხსენეთ ჩემი ძველი რეპერტუარიდან ბატონო თარტატიშვილის სიმღერა შესრულდა ჯუმბერა მანათაშვილის სიმღერა ქალბატონი ამაისაიას სიმღერა ჩემი ძველი რეპერტუარიდან და ერთი-ორი ახალი სიმღერაც და მე იყო ფრაგმენტები სპექტაკლებიდან სპეციალურად შევარჩიეთ მიმდინარე რეპერტუარიდან უჩინმაჩინი ვითამაშეთ კვაჭი ვითამაშეთ მატარებელი და მეებებია ილიკო და ილარიანი ყველა პარდონ კოჩა სპექტაკლებია სპეციალურად შევარჩიე რაღაც არ მინდოდა ის ძველი რაღაცების გახსენება და ნოსტალგიური და პლუს არ მინდოდა ჩემი კოლეგა არტისტები შემეწუხებინა ეხლა ჩემი ძველი რეპერტუარიდან დადექის აღადგინე აწვალე ეს ხალხი ის რაც იყო მზა რაც იყო ჯობდა ისე გაგვეთამაშებინა სცენაზეც და ესტრადას აი თუ არის რამე მნიშვნელოვანი შემოთავაზება მივდივარ და მღერ აი ამ კუთხით მხოლოდ და ისე რომ აი იყო ის 90-იან წლებში საღამოზეც ვიხსენებით იყვნენ იქ ჩემი ეს საესტრადო კოლეგებიც და ვიხსენებით 90-იან გათოში გაყინულ თბილისში და ომის დროს ისავაც ახსენებელი ომი რუსთაველზე ომი იყო და ფილარმონიაში კონცერტები ჰქონდა და გადაჭედით დარბაზებში ტარდებოდა ჩვეულებრივი გალა თუ სოლო და ასე შემდეგ კონცერტები ეს არ ვიცი მაშინ ეს რა ფენომენი მოქმედებდა ის ძველი კომუნისტური ინერციით დადიოდა ჯერ კიდევ ხალხი ალბათ იმიტომ რომ კულტურა იყო უნდა ევლო თეატრში უნდა ევლო არგიტონი იყო რა თქმა უნდა აუცილებელი ის და აი ასეთი პარადოქსიც იყო ზუსტად იმ პერიოდში 90-იანებში რომ ესეთი მდგომარეობა და სულ ანშლაგები იყო თან არ გეგონოთ რომ თქვა ნახევარ დარბაზში და რა არა სულ დიდი მადლობა მოგზაურობისთვის წარმატებას გისურვებთ ესე იგი რადგან თქვით რომ ესე 50 წელი იყო ხოლმე და ეხლა 100 წელია მე გისურვებთ რომ 100 წელი უკვე ესეთი ცხინვალ აყვავებულ ცხინვალში ჩაკეტარებინოთ და მინა საერთოდ 100 წელი იქნება თუ არა მე ერთი ნატრა მაქვს რომ ერთი სპექტაკლი მაინც ვითამაშოთ ცხინვალში და სოხუმის მოზარდშიც ვიმუშავე მე 10 წელი და არასოდეს მანამდე არ ვიყავი ნამყოფი არც სოხუმში არც ცხინვალში. გისურვებთ რომ ცხინვალში და სოხუმში ჩაატაროთ ჩემი დროის სპექტაკლები და საიუბილეო საღამოები ცხინვალის თეატრის მსახიობი მამუკა პავლეაშვილი გახლავთ ჩვენი სტუმარი რომელთაც 50 წელი შეუსრულდა და საიუბილეო თარიღზე საუბრობთ. ცირე ვიდეო ჩანახატის შემდგომ უკვე მომდევნო სტუმრებით და თემით დაგიბრუნდებით.
ძალიან საინტერესო თემით გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. გამოიცა საქართველოს ისტორიის, ეთნოგრაფიისა და კულტურის შესახებ ინგლისურ ენოვანი სამტომეული, რაც თავისთავად უნიკალური მოვლენაა. მე ვფიქრობ, ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან პროექტის მთავარი რედაქტორი ბატონი იანვარი ერქომაიშვილი და მუსიკოლოგი, პროექტის აღმასრულებელი პროდიუსერი ქალბატონი მანანა ხვედილი და დილომშვიდობისა. მოგესალმებით, უღმესი მადლობა მოგზაურობისათვის. ძალიან მართლაც მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ, ბატონო იანვარი. საოცარი სამტომეულია, განძი შეიძლება ითქვას, რომლის გამოცემას 10 წელი დასჭირდა. თავდაპირველად როგორ გაჩნდა იდეა და რა არის მთავარი მიზანი ამ სამტომეულის? რა არის არსი და რა მნიშვნელობის არის ეს სამტომეული? ესე იგი, პირველად ჩემთან მოვიდა ქალბატონი ნადია გოცირიძე, კოლუმბუსი, ეს გახლავთ ქართველი ქალბატონი, მისი მამა ბატონი სერგო გოცირიძე დიდი თეატრის სოლისტი იყო, ბანი და მერე ნადია გათხოვდა ამერიკაში ძალიან ცნობილ გამომცემელზე ფრენკ კოლუმბუსზე, რომელიც შესანიშნავი პიროვნება აღმოჩნდა. იმდენად შეიყვარა ამ კაცმა საქართველოს, რომ გადაწყვიტა აქ სახლიც აეშენებინა რაჭაში, სიყიდა მიწა და მოკლედ იშვიათი პიროვნება. ამ ფრენკ კოლუმბუსის და ნადიას ინიციატივით გადაწყვიტეს, რომ ქართული კულტურის შესახებ გამოვეცათ წიგნი თავის გამომცემლობაში, რომელსაც ქვია Nova Science, გამოვეცათ წიგნის საქართველოს კულტურის შესახებ. ბატონმა სერგო, მისმა ბიძაშვილმა გოცირიძემ, არაჩვეულებრივმა პიროვნებამ, მომღერალმა გპ-ის გუნდის, ვისაც ახსოვს, ორკესტრი აიქ სოლისტი იყო, შესანიშნავი პიროვნება, ჩვენი სერგო აღარაა ცოცხალი, მოიყვანა ნადია და მითხრეს, რომ თუ შევძლებდი გამეკეთებინა ესეთი კრებული. მაგათ უნახავთ ადრე, თქვენ გახსოვთ ალბათ, ჩემი გამოცემა 1914 წლის უნიკალური ჩანაწერები. და ეს იყო მართლაც უნიკალური გამოცემა და მოწონებია და თხოვეს რომ გამეკეთებია. მე მიმართე მაშინვე ჩემ უახლოეს მეგობარს, შესანიშნავ ლიტერატორსა და წყინვალე პიროვნებას ვახტანგ როდონაიას. მე მეუთხარი ასეთი წინადადებაა და ვახტანგმა თქვა, ზაზია, ლაპარაკი არ და ახლავე დავთანხმდეთო და ყველაფერს გავაკეთებთო. მოუყარეთ თავი ჩემს მეგობრებს, არაჩვეულებრივ პროფესიონალებს, ვახტანგ რურუას, შესანიშნავ მხატვარს. მოგეხსენებათ, თუში მეცხვარე გახსავთ ალბათ ფილმი, ისე მთავარი მხატვარი იყო. ბევრი ფილმების, ბევრი წიგნების, წიგნის უნიკალური პირდაპირ აი პროფესიონალი მხატვარი. ჩემი ვახტანგი, ჩემი უსაყვარლესი ძმა და ვახტანგს უთხარით მე იუზა ხუსკივაძე, იულომ გაგოშიძე, ყველა ესენი სპეციალისტები შევიყარეთ და უთხარით რა უნდა გაგვეკეთებინა. მაგათ მითხრეს, რომ საჭიროა, ესე იგი, მოვიზიდოთ ყველაზე კარგი სპეციალისტები, ყველა დარგში, წარმოიდგინეთ, ესე იგი, უნდა ყოფილიყო კულტურა, საქართველოს კულტურა, ეთნოგრაფია და ისტორია. და ამიტომ ყველაზე კარგი სპეციალისტები უნდა მოგვეწვიათ, ცხადია. მე დაუძახე ჩემს საგერ მეგობარს, ჩემს ძვირფას მანანას, ხვედელიწოს, რომელიც აღმასრულებელი დირექტორად დავნიშნეთ და შევუდექეთ მუშაობას. თავიდან მართალი უთხრა ძალიან რთული იყო, უამრავი მასალების მოძიება. 1400-ზე მეტი ფოტოა მარტო შიგნით. და თანაც იშვიათი ფოტოები, ბევრი არქივებიდან ავიღეთ, ბევრი თვითონ გადავიღეთ, მოვიყვანეთ სპეციალისტები. მოკლედ ძალიან ბევრი დრო წავა, რომ ყოველთლიანად დეტალებში რამდენი რამ გაკეთდა. მთავარი ის არის, რომ მიზანი ჩვენი რა იყო? ბატონი კოლუმბუსების ცოლქმარი კოლუმბუსების იდეა იყო და ჩვენი იდეაც, რომ ეს გამოცემა უნდა იდოს მსოფლიოს ყველა დიდ ბიბლიოთეკასა და არქივში, რომ სპეციალისტებმა და არა მარტო სპეციალისტებმა, მოყვარულებმა, რომელსაც საქართველო აინტერესებს, მისი კულტურა და ეთნოგრაფია, საერთოდ საქართველო რომ აინტერესებს, აი აქედან უნდა აიღოს მასალები და არა სხვა გამოცემები. მიმხედველობაში მაგ ხდება ხანდახან უცხოეთის გამოცემებში შეცდომები ვიპარება ხოლმე და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ისე, რომ ყველა დიდ უნივერსიტეტში და დიდ არქივებში დადებულიყო.
აი ეს იყო ქალბატონი ნაჯას აზრის, რომელიც ჩამოვიდა და თქვა, რომ ფრეკვა დამავალა და მთხოვა. გაკეთეს ისეთი კრებული, რომელიც წარმოაჩენს სრულად საქართველოს. შევეცადეთ მაქსიმალურად, მაგრამ სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ 9 კაცი დღეს აღარაა ცოცხალი, ვინც აი ეს სამუშაო გასწია 10 წლის განმავლობაში. პირველ რიგში ვახტანგ როდონაია წავიდა. ვახტანგ როა წავიდა. ორი მთავარი მოღვაწე თუ შეიძლება ითქვას, რომელმაც მართლა ბევრი ისწავლეს ამის გამოცემაზე. იუზა ხუსკივაძე, რომელი ერთი ჩამოთვალო 9 კაცი აღარაა ცოცხალი, თვითონ სერგო გოცილიძე საწყალი, ფრენკი ვინც უფასოდ გამოსცა ესა და ნაძია გოცილიძის წყალობითაა რომ ამერიკულმა მხარემ უფასოდ გამოსცა. არ შეიძლება არ ვთქვათ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი რომ ამ ხელა საქმეს ძალიან დიდი დაფინანსება შეჭირდა. დიდი მხარდაჭერა ძალიან. დიდი მხარდაჭერა. აი რამაც ყველაზე მეტად შეგვაშფოთა ჩვენ, იმიტომ რომ წარმოგიდგენიათ რამ ხელა მხარდაჭერა, რამდენი მასალა იყო საჭირო და თითოეული ფოტოს შეძენა მარტო რა აღებს და 1400 ფოტო ხო წარმოგიდგენიათ. ნუ მიმართეთ საქველმოქმედო საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ ხართუს და მის დამფუძნებელს ბატონ ბიზინა ივანიშვილს, რომელმაც ულაპარაკოთ დაგვთანხმდნენ და გითხრეს რომ მზად არიან ხარი დაგვიჭირონ ფინანსური მხარდაჭერა მათი მხრიდან მოხდა, რისთვისაც უდიდეს მადლობას ვუხდით რასაკვირველი. ძალიან მაღალ პოლიგრაფიურ დონეზე ამე ვაჩვენე ბატონო. პოლიგრაფიურ დონეზე სამტომია დიახ სიამოვნებით. მანანა აგიხსნით იქ. კი ბატონო, აი ქალბატონო მანანა მნიშვნელოვანია, რაც გეტყვით თქვენ ამ კრებულის შესახებ და მუშაობის პროცესზე ბატონო მანზორმა მცირედ შეძლებს დაგვართ იმოვიხლა, მიხალა თემაა რომ შეიძლება ამაზე ეთერები დაგჭიროს, მაგრამ თქვენი შეფასებად სამტომეულზე და ამ პროცესზე მუშაობის. სიამოვნებით მართლაც ხედავთ რომ საკმაოდ მოცულობითი გახლავთ ეს გამოცემა. მე ვთვლი რომ ცოტა რთულია ჩვენგან ამაზე საუბარი, მართლაც უნიკალური გამოცემა გახლავთ, რომელმაც შინაარსის ძალიან ბევრი სპექტრი მოიცვა ამ გამოცემაში. ეს არის არქეოლოგია, არქიტექტურა, ისტორია, ეს არის საეკლესიო მუსიკა, ძალიან სერიოზული კვლევაა დადებული ამ ხრივაც. და მეორე ტომში ეს არის ეთნოლოგია, ეთნომუსიკოლოგია. და მესამე ტომი, როგორც უკვე ბატონმა ანზორმა გითხრათ, ფაქტობრივად ეს არის უნიკალური, ასე ვთქვათ, ფლეშმეხსიერება, რომელზედაც დატანილია 2461 ჩანაწერი, რომელიც გულისხმობს არა მარტო აუდიო ფაილებს, აქ არის ვიდეო ფაილებიც, რადგან ქართული ხალხური ცეკვაც არის წარმოდგენილი მასში. ანუ საეკლესიო საგალობლები და ხალხური სიმღერა. ეს არ იფიქროთ, რომ უბრალოდ მოხდა შეკრება ამ მასალის ტექსტიდან გამომდინარე, ყველაფერში არის წვდომა. ანუ ის რაც არის შინაარსი, შესაბამისად წარმოდგენილი ილუსტრაციით, როგორც ფოტომასალით, ასევე წარმოდგენილია აუდიო და ვიდეო ფაილებით. როგორც უკვე ბატონმა ანზორმა გითხრათ, დღეს თუ კი ვინმე ქმნის სამეცნიერო აზრს საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ, სწორედ ეს ხალხია დაპატიჟებული ამ გამოცემაში. ძალიან დიდმა ჯგუფმა იმუშავა, ძალიან მოცულობითი იყო სამუშაო, 102 ავტორი ყავდა ამ გამოცემას. როგორც ბატონმა ანზორმა მოგახსენათ 1454 ფოტომასალა იქნა შეძენილი და 1000 გვერდიანია თითქმის ეს გამოცემა. ამიტომაც დასჭირდა მას 10 წელი. ძალიან სერიოზული კვლევითი სამუშაოები ჩატარდა, მოსამზადებელი სამუშაოები. საკმაოდ სერიოზულად ირჩეოდა ის ავტორები, რომლებიც მიიღებდნენ ამ კვლევაში მონაწილეობას და მე თარგმანი. დიახ. ძალიან მოცულობის პროექტია. დიახ, და რაც ყველაზე მთავარია, ძალიან რთული პროცესი იყო კიდე თარგმნის, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ეს გამოცემა გათვლილია ინგლისურ ენოვან მკითხველზე. და აუცილებლად უნდა ითქვას კიდე იმის თაობაზე, რომ თავიდანვე ბატონი ანზორის და ბატონი ვახტანგ როდონაიას საშუალებით განისაზღვრა ჟანრი, აუცილებლად უნდა დაკონკრეტდეს ეს სამეცნიერო პოპულარული. აი ჩვენ მივაღწიეთ შინაარსი ისეთ დამოკიდებულებას მკითხველთან, რომ შესაძლებელია ეს წაიკითხოს სპეციალისტმა, რომელსაც აინტერესებს კონკრეტულად კვლევა ქართულ კულტურაზე და ასევე ადამიანმა, რომელიც უბრალოდ დაინტერესებულია უძველესი ქართული კულტურით. ძალიან მნიშვნელოვანია. ქალბატონმა აღნიშნა, მაგრამ ბატონოზე თქვენც მინდა გითხოთ, მეხსიერების ბარათი მოყვება სწორედ აი. დიახ, ეს არის მესამე ტომი, სადაც არის აი მეხსიერების ბარათი და ჩამონათვალი. თქვენ მეთქვით რა არის შესულია მეხსიერების ბარათში? მეხსიერების ბარათში შესულია ჩამონათვალი ყველა იმ სიმღერებისა, საგალობლებისა, როგორც პროფესიული მუსიკა, უძველესი ჩანაწერებიდან 1901 წლიდან დღემდე, ესე იგი ყველაფერი რაც კი არის ჩაწერილი პირველ ქართულ გრამფირფიტებზე, დილვაკებზე, ექსპედიციებზე კონსერვატორიის პედაგოგების მიერ, უნიკალური მასალაა, ესე იგი 1400
2491 სიმღერა გალობა, ცეკვა, ხალხური ინსტრუმენტები, ვიდეო და აუდიო მასალა, ეს ყველაფერი აი პატარა მესერვის ბარათზეა მოთავსებული. სხვა შორის უნდა ითქვას, როცა დაიბეჭდა ეს ყველაფერი, უდიდესი მუშაობა გასწია ჩემმა მოწაფემ, უსაყვარლესმა მუსიკოსმა მიშო ჯოღახიშვილმა, პოპულარული გახლავთ, ძალიან მიშო და ასაფშავლობოდა. დიახ, არაჩვეულებრივი პიროვნებაა და მიშომ ნინო მახარაძესთან ერთად, ნინო მახარაძე უფრო მეცნიერულ მუსიკალურ ტექსტებს კურირებდა და მიშო ამ ჩანაწერებს. ესე იგი, მე და მიშომ ერთად მე რომ გაკეთდა ყველაფერი ეს მასალა, ესე იგი, ჩავდეთ ტელევიზორში და შევხედეთ. აი, ცრემლი მომივიდა, ძნელია მართლა ამის გამოხატვა, იმდენად ემოციური იყო ეს ყველაფერი, რომ წარმოგიდგენიათ 2491 სიმღერა, ცეკვა და ასე შემდეგ წიგნს გადაშლით და რომელი გვერდზე გინდათ, რომელი სოფელი გინდათ საქართველოს, რომელი რაიონი, რომელი კუთხე, საიდანაც ეს მომღერლები არიან, ვინც ამდენი სიმღერა და ცეკვა ჩაწერეს და იმ დაუშვათ იმერეთის რომელიღაც სოფელს დააჭერ დღილაკს ხელ და ამოაგდებს იმ სიმღერას მოისმენ. ისე თათუშეთის რომელიმე იმას, თუ გურიას, თუ სამეგრელოს, ესე იგი უნიკალური რაღაცა გაოგნებული ვიყავით. იმდენად მე და მიშოს, რომელმაც მართლა მიშომ სისხლი ჩააქცია, შეგნით არ გჯეროდა რომ შეერთო როგორ შეიძლება. როგორ დასვენებთ აუცილებლად უნდა ვახსენოთ ჩვენი სათაყვანებელი ხმის რეჟისორი, მე მგონი ერთადერთი უნიკალური მოვლენა, როგორც გახლავთ ბატონი მიშა კილოსონიძე, რომელმაც აი მიშოსთან ერთად უდიდესი სამუშაო ჩაატარა, იმიტომ რომ თქვენი ციტროის ჩანაწერები ყოველთვის არ არის ის დონე, რომელიც შეიძლება წარადგინო მსმენელისთვის, არა? ამიტომ ჩატარდა ძალიან სერიოზული სამუშაო საიმისად, რომ გაწმენდილი იყო, კატალოგიზაცია მომხდარიყო ამის ყველაფრის. და რაც ყველაზე მთავარია, აი ხა ბატონმა ანზორმა ახსენა ძალიან ემოციურად, რომ როდესაც ჩართავ და უყურებ ამას ყველაფერს, ეს არის მართლაც საოცარი დაბეჭდილება და აუცილებლად უნდა ითქვას კიდე იმის თაობაზე, რომ არა მარტო გარკვეული კუთხის სიმღერები, ვარიანტები სიმღერების. ანუ ამ ხრივაც ეს ფლეშმეხსიერება არის არა მარტო სიმდიდრე ქართული კულტურისა, არამედ ეს არის მეცნიერული ცალკე დამოუკიდებელი ფაილი, რომელთაც შეიძლება გაიხსნას ზოგადად ქართულ კულტურაზე საუბარი. ჩავეჭრები მანანას, ესე იგი ვარიანტებზე ბრძანა და აბსოლუტურად სწორია. ქრონოლოგიურად დალაგებულია, როგორი ვარიანტებია ჩაწერილი. მაგალითად, ჩაკრულოს 22 თუ 23 ვარიანტია. იმის მრავალჟამიერი, ძელი კახური მრავალჟამიერი 24 ვარიანტია. საუკეთესო მომღერლების მიერ შესრულებული ქრონოლოგიურად და დასაბუთებულია ვის შესრულებული. დასაბუთებულია ყველაფერი წერია მან, ვისაც აინტერესებს, ესე იგი არც ერთი გვარი არ დაკარგულა, არც ერთი ვარიანტი არ დაკარგულა. შევეცადეთ გაგვეცოცხლებინა დღემდე მივიწყებული აი საოცარი ალბათ ეს ჩვენი დიდი წინაპრები ახლა ზეიმობენ საქართველოში, რომ მათ ეს ეგრესაც ბატონო აზრი, მე როგორც ვიცი, თბილისში უკვე წარდგინება გაიმართა სამტომეულის, როგორც ჩაიარა გითხარი და ვიცით რომ სტრასბურგში იგეგმება შემდგომი წარდგინება. აი მინდა ეს გაფორმება აჩვენა სიამოვნებით და თანამედროვეობას გაკეთებული. ერთი არის წარდგინებაზე გითხარით, როგორ ჩაიარა ბატონო აზრი, თბილისში როგორი რეაქცია მოყვა და სტრასბურგზე გითხარით, სტრასბურგში გეგმება როგორც ვიცი 28 იანვარს, სულ რამდენიმე დღეში. მთავარი ალბათ ის იყო, რომ დაიგეგმა ქართული გამოცემა. ხო, ეს არის ჩვენთვის ყველაზე სასიხარულო, იმიტომ რომ პიროყოლის ვამბობდი კიდეც, რომ ყველაზე ემოციური პერიოდი ახლა დგება, იმიტომ რომ ეხლა უნდა შედგეს ტანდემი მკითხველსა და წიგნს შორის, ხო? რა რეაქცია იქნება, როგორ წაიკითხავენ, როგორ იქნება შეფასება ამის ყველაფრის და არ ვიცი, საბედნიეროდ დაგვიკვეთა ამერიკულმა მხარემ და შესაბამისად ინგლისური ვერსია გაკეთდა, მაგრამ აი ჩვენ ველოდებით, რომ სულ მალე ალბათ რამდენიმე თვეში გამოჩნდება ქართული ვერსია და ქართველი მკითხველი შეძლებს ამ წიგნზე გაცნობას. ხო, ნუ იმ ხალხმა რა დააშავა, ვინც აქ ცხოვრობს და ის კარგად არის. საცოდაობაა ეს, რომ ქართულად არ გქონდეს, ეს უნიკალური საგანძური მართლა. რაც შეეხება პრეზენტაცია მაღალ დონეზე ჩატარდა თბილისში, მოგეხსენებათ, მოწვეული იყო ყველა დიდი სპეციალისტი, წამოთელი მთავრობა იყო მოწვეული ამ პრეზენტაციაზე. გარდა ამისა, სპეციალისტები დარბაზში ისინი სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, რომელიც ცოტა იმ პერიოდისთვის ისე თვალის ერთი გადავლებით, მაგრამ გაეცნენ რა მოხდა და რა გაკეთდა. მაღალ დონეზე ჩაერა ძალიან. ეხლა ჩვენ შევუდექით უკვე ხალბატონ პრეზიდენტთან გახდით იმ დღეს და შევუდექით ამ წიგნის უკვე პრეზენტაციას უცხოეთში. პირველი იქნება სამთავრობო დელეგაცია მიემგზავრება ეხლა სტრასბურგში.
მოგეხსენებათ რომ ევრო ხელმძღვანელი ევროკავშირის ხელმძღვანელი გახსოვთ საქართველოს გახდა პირველი პრეზენტაცია მოხდება იქ პრეზიდენტი საქართველოს პრეზიდენტი თვითონ წარადგენს ამ ნაშრომს თვითონ წარადგენს ამ სამტომოლს და გადაწყვეტილი გვაქვს იქ დიდ ბიბლიოთეკებში და არქივებში ევროსაბჭოს რომელიც ეხება დაიდოს ეს პირველი იქნება უკვე პირველი გატანა შემდეგ ნავარაუდევია რომ ყველა შეძლებს დაგვარად შეერთება მთელი საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო და სხვები და ამერიკული მხარე განსაკუთრებით კონგრეს ბიბლიოთეკაში როგორც გითხრეს უკვე დევს რამდენიმე ვარიანტი ასე რომ ყველა ეს 1000 დაიბეჭდა სულ მეტი არა უნდა მოგახსოვოთ 1000 ბევრი არ არის რა თქმა უნდა ეს სოფლიოს როცა პრეტენზია გაქვს სოფლიოს დიდ არქივებში და დიდ ბიბლიოთეკებში და 1000 ბევრი არ არის მაგრამ ჩვენთვის ბევრი ამ პატარა ქვეყნისთვის რომ წარმოაჩინოთ საქართველოს ყველგან დასაწყისისთვის კარგია და შეიძლება უკვე გამეთარდება უღრმესი მადლობა მოგზაურებისთვის დიდი მადლობა ყველას თქვენი დაწყებული ვინც მიიღო მონაწილეობა ამ საგანძურში მართლა და ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სამტომებლისთვის და არ შეიძლება არ მოიგონოთ ის პიროვნებები რომლებიც დღეს ცოცხლები აღარ არიან მართლაც არაჩვეულებრივი ისინი ვახტანგ როდონაიას დავასახლებთ დიდებულ ლიტერატორს ვახტანგ რურუას არაჩვეულებრივ მხატვარს შესანიშნავ პიროვნებას მე სერგო გოცირიძე რომელიც კოორდინატორია ამ ყველაფრის იუზა ხუსკივაძე მანანა ანდრეაძე არაჩვეულებრივი მეცნიერი არაჩვეულებრივი ყველას ესე იგი ასე ვერ ჩამოვთვლი მაგრამ მინდა მართლა მათი სულები ცხონდეს როგორც იტყვიან იმიტომ რომ ყველაფერი ეს მათი დამსახურებაა ძალიან მადლობა ყველას ქეცვიხრი მათ წინაშე ყველაზე ჩვენს ქეცვიხრი თქვენ წინაშე და მათ წინაშე შეგახსენებთ რომ ძალიან მნიშვნელოვან სამტომლოდ საუბრობდით საქართველოს ისტორიის ეთნოგრაფიისა და კულტურის შესახებ ინგლისურენოვანი სამტომლო გამოიცა და ამ თემაზე ჩვენი სტუმრები გახდნენ ბატონი ანზორ ერქომაიშვილი მთავარი რედაქტორი და მუსიკოლოგი პროექტის ხელმძღვანელი ქალბატონი მანანა ხვედელიძე რამდენიმე წუთში კი ჩვენ გენიალურ ეროსი მანდიალაძეს გავიხსენებთ ახლა თქვენ რომ მოგიყვანათ შეესინებოდა ქვევსა და ყელი გაუგანიერდებოდა თუ რა ვერატელიო ხერი ელა უпроს მილიციას მასხარად იგდებს არ უნდა გამოვიდეს გამოდი როგორ მოხდი მანდა ამხანაგო რადიო მსმენელებო ვიწყებთ პირველ საფეხბურთო რეპორტაჟს ქართულ ენაზე ბედნიერება მე მხვდაწილად საპატიო და საამაყო მოვალეობის შესრულებისა ეთქობა ისეთნაირად ვღელავდი და განვიცდიდი რომ აკაკი ხორავას თურმე ცრემლიც კი აუციმციმდა თვალზე ნორმალური წიგნის წაკითხვის შემდეგ ხდები ოდნავ უკეთესი ვიდრე ხარ, უფრო ჭკვიანი ვიდრე იყავი. და მე საერთოდ თანდათან ვწმუნდები, რომ ადამიანისათვის ჭკუა აუცილებელია. გარჩენილი ვარ ქვებში კალმახი და ხეული მაქვს ლაპუჩები, შემართულია ფეხზე ჩახმახი და
უსიკვდილოდ ვერ გადურჩები. ნეტავს, სადაქვს ამ ზვარებს ბოლო, ამდა ვინ დარგვამდენი ვაზი. სულაც არ მქონდეს ნეტავს სამშობლო ან და არ იყოს ასე ლამაზი. გაგიჟება ჟობს თუ გათავდა ლექსის მადანი და თვალთა დათხრა თუ მზელს, ქებით ვეღარ შევხედავ ლექსო, გულიდან ცეცხლად რომ ხარ ამონადარი. დიახ, 26 იანვარს საქართველოს სახალხო არტის განუმეორებელ ეროსი მანჯგალაძის ესე იგი მიეძღვნება საღამო მენე გარდაცვალების დღე არის 26 იანვარი და სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი გახლავთ მსახიობი მურმანჯინორია დილამშვიდობის საბატონო მურმან. დიდი მადლობა მობრძანებისათვის და დიდი მადლობა დაგვითმეთ რომ ეროსი მანჯგალაძე უნდა ვისაუბროთ ადამიანზე რომელზეც აი ვინც არ უნდა გავაჩეროთ ახლა როგორც პირველი შემთხვევაში რა საკის იქნება რა ეროვნების აუცილებლად გეტყვით ვინ იყო ეროსი მის ფრაზებს გაიხსენებს მის ხმას გაიხსენებს და ჩემთვის გასაოცარია რომ იმდენად ახალგაზრდა გარდაიცვალა ვერ წარმომიდგენია ეს ახალგაზრდა თუ იყო იმდენი მომავალ დატოვა წარმოუდგენელია თქვენ როგორ გაიხსენებთ ეროსი მანჯგალაძეს როგორ იყო იცი პირველად როცა შევხვდი ბატონ ეროსის ეს იყო მიშა თუმანიშვილი რუსთაველის თეატრში მიიწვიეს დასადგმელად იულიუს კეისრის ბრუტოს თამაშობდა ბატონი ეროსი და ჩვენ სტუდენტები მასიურ სცენებში თავიდან ბოლომდე ვიყავით დაკავებული. ხო და პირველ რეპეტიციაზე რომ მივედით იქ დიდი სარეპეტიციოა რუსთაველის თეატრში და ჩვენ ახლა ადრე მივედით ხო ვზივართ ახლა და მოდიან მსახიობები შემოდიან და ტელეფონში ისმის რაღაც ხმა. ასანზარეთ კედლებს ხო? არა, ერთი ხმა კი არა, აი ორკესტრი ერთად რო დაუკრავს, იმიტომ რომ პირველად გავიგონე ასე ცოცხლად ბატონი ეროსის ხმა. მესამე კურსზე ვიყავ მაშინ. და შემოვიდა. ესენი ვინ არიან კაცო? აუთხრა მიშამ რომ ეს სტუდენტები არის. აი პირველი შეხვედრა ჩემი ბატონი ეროსისთან. შემდეგ უკვე კინომსახიობთა თეატრში ვითამაშე ორი როლი ეროსისთან ერთად. ერთი იყო ესმერალდა, იქ რაღაც პატარა როლი მქონდა და მერე იყო სუხავა კაბელინის საქმე. იქ ვარავის თამაშობდი, მურომსკის თამაშობდა ბატონი ეროსი და დიდი სცენები მქონდა, საკვანძო სცენები და ერთი კიდევ სატელევიზიო დადგმა იყო საბა ტაბიძის საღამოები და იქ ერთ ეპიზოდს აკეთებდა რომ ივანე მრისხანეს თამაშობდა და მე ვიყავი სასულიერო პირი და აი შენ გონიაო ადვილიაო მონამახის ქუდის ისაო და თავზე ჩამომაცმევდა და ეს სცენა იყო და რაღაც მას რამოდენიმე სცენები ქონდა აი ამ დადგმაში და ერთი პატარა იყო, ერთი 5 წუთიანი იყო და როგორი კაცი იყო და ერიდებოდა რომ ეხლა პატარა ისა და ოქრო აი ეგეთი რაღაცაა და წამოხვალ კი ბატონო ეროსი როგორ თქვენ როგორც იმიტომ რომ თვითონ იყო უაღრესად ყურადღებიანი კაცი აი უაღრესად ვით უმეტეს ახალგაზრდების მიმართ ყველაფერს გააკეთებდა შენი გულისთვის მახსოვს რომ აი მოვიდოდა ხოლმე ჯარიდან ვინახართ დასატოვებელი ტელეფონების გინდათ დაგიდგათ სანამ ცოცხალი ვარ გამომიყენეთ აი ეს მეც გამიგია მართლა ბუნებრივია ძალიან პოპულარობით სარგებლობდა ესე იგი ეწერებოდა ხალხი რიგში ბატონი ეროსი ამაზე დამეხმარე მანქანაზე იგი მომუვარდა ყველას ეხმარებოდა და თან ეხა ეროსის ვინეტყოდა უარს ძალიან და აი იცი რა გამორჩეული მსახიობი აი მსახიობის პროფესია რა არის რომ წასვლის შემდეგ კიდე რო ახსოვ ხარ მაყურებელს ხო ჩვენი პროფესია მაინც სანამ ცოცხლები ვართ მაშინ თითქოს მაგრამ არიან ესეთი გამორჩეული არტისტები რომლებიც მის ცხოვრების დამთავრების შემდეგ ხელოვნებაში მათი ცხოვრება მაინც გრძელდება აი ასეთი ცხოვრება ერგო ბატონ ეროსის
უძვირფასეს კაცს და იცი რა დარდიანი კაცი იყო. აი დარდი ქონდა და ამას უმალავდა. მთელი ცხოვრება მალავდა თავის დარდს. სულ ცდილობდა რომ არ გამოიმჟღავნებინა და რაღაც იუმორში გადაიტანდა, თუ დალევდა იმ დროს გაიხსნებოდა, სხვანაირი ხდებოდა. თუ არა და ბევრჯერ მომიკრავს თვალი, რო იყო ხოლმე, ხო, რო იჯდა სადმე. ჩაფიქრებული. ძალიან ჩაფიქრებული. აი ეს დარდი ქონდა რაღაც გულის გულში დახვეული და ამის გახარწყლებას ცდილობდა თავისი იუმორით. და იცი, მაინც მიმდოვი კაცი იყო. აი ზოგიერთი არის ხო მსახიობი რეჟისორთან რაღაც კომპლექსები, ხო. ამას აი ეს როლთან მიმართებაში როცა აკეთებდა, ყოველთვის მიმდოვი იყო რეჟისორის მუშაობისკენ. მაგრამ ერთით ეს ცოტა ის იყო რა ქვია, როგორ გითხრა, დააკლდა მას როგორც მსახიობს, როგორც ოსტატს, რომ აი რაღაცნაირად თავისი გაეტანა, თავისი ეთქვა, იმიტომ რომ აი როგორც სერგო ზაქარიაძეს ჰქონდა ის კი ბატონო. არაფრისგან შეიძლება თავი მოეკლა და ეს უფრო აი ბავშვური მიამიტოვა ჰქონდა ჩემის დაგვირგვინებაში. ბევრი ამბობს ხოთაშორის ამბობს. ხო, აი ბავშვური ის ჰქონდა ესა და ამითი ძალიან იმიტომაც მოუვიდა გულის შეტევა, რომ შიგნით აი წინდა ბევრი რამ. იმიტომ რომ თვითონ რო იყო ასეთი გულწრფელი ურთიერთობაში. ხა თეატრია და თეატრში ესე სად არის ვინ მოგეფერება თეატრში. ვერ აიტანა, ხო? ვერ გაუძლო. თორე თვითონ აი როგორ გითხრა, ზეიმი იყო რა, აი ზეიმი იყო, აი ღირებული კაცი იყო თეატრისთვის, ღირებული იყო, აი რაღაცა ლიფტი რო არის, ხო, აი ღირებული, ან ნახატი ღირებული, აი ასეთი იყო ეროსი. ყოველთვის ღირებული იყო, როცა ეროსი გამოვიდოდა სცენაზე, ხო, რამდენი როლი უთამაშნია რუსთაველის თეატრში და რა ვიცი, ჩვენ მე კინოსახიობთა თეატრშიც ითამაშა 2 როლი და მესამე უნდა ეთამაშა ჩვენი პატარა ქალაქი და მასში გარდაიცვალა. როგორი პარტნიორი იყო სცენაზე? აი რახან მე მისი ხასიათი გითხარი, არ შეიძლება ესეთი კაცი პარტნიორი არ ყოფილიყო გულით და სულით. აი იმ წუთში მიგიხვდებოდა, იმ წუთში გითანაგზნობდა, გესმის? არ იყო ისა, რომ ახლა მე ვთამაშობ და ხო ჩემ. მე ვარაც ახლა. ეს მე თუმანიშვილის სკოლა ესა, რომ პარტნიორიდან გამომდინარე გააკეთო და შეიძლება ხანდისხან ეს ცუდიც არის. იმიტომ რომ გადადიხარ მე, მაგრამ ის იმდენად ინდივიდი იყო თვითონ თავისი ოსტატობით, რომ მაინც ეროსი ჩანდა, სადაც ახმა როგორი ქონდა, როგორი ნიუანსებს აკეთებდა ხმით. აი რო ავიღოთ მაგალითად, აი არაჩვეულებრივი გამოფენა და შერეკილები. ეხლა მე სულ ხმა მესმის, ვასილი ისე ჩხაიძეს კი ვერ ხედავ, ეროსის ხედავ. ეროსი თამაშობს ხმით? ხო და რეპეტიციებში რო ვიყავთ, ანტონი ვასოც იყო ხოლმე იქ ჩვენ კინომსახიობთა თეატრში და მას უყვარდა ესე დადგებოდა რაღაცა. და ეროს შეხედავდა, მაინც რა ვასილის საჭირის, სულ გონია უნდა გაგახმოვანო. წინვალი იმპროვიზატორი. ძალიან. მე ვერ მოვესწარი სამწუხაროდ, მაგრამ გამიგია რომ ის ცნობილი სცენა ხანომოდან, ორიგინალური რეროსის და რამოდი. ხალხი მოდიოდა ამ სცენის გამო და ესე იგი რამდენი ხანი გასტანდა, როდის მორჩებოდა რა მოხდებოდა, არავინ არ იცოდა. ნუ წინვალი იმპროვიზატორი ხო. ესეც ცალკე ნიჭიერი, შეიძლება იყოს სახიობი ნიჭიერი, მაგრამ ხო და ეხლა არ ვიცი, ეხლა მე აი იმ სპექტაკლს არ მოვსწრები ვარ, აი ეხლა რომელზედაც ეხლა მოგიყვები. მაგრამ ესე გადმომცეს, რომ იქ ხო იგონებდა, დარაგოიტი მოე პრაკოფი ხო რა. ხო რაღაცა
აკო დარდემანიაც რამაზი მოიჭდა და რაღაცა და ამაზე აგებდნენ სულ ყოფილა ეს სცენა გვერდ ნახევარი პიესაში თამაშობდნენ და ესე ითამაშობდნენ ნახევარი საათი და ყველანი მსახიობების ჩამცველების რაღაცა აი ამათი სცენა რო იყო რაღაცა მოხდება ეხლა რაღაცა გავროშ რაღაცა და უგონებდა ამ სახელებს და ერთ სპექტაკლს დაუნიშნია დილით აღდგომა დღეს კომუნისტების დროს ხო და ახლა როსი გაბრაზდა რა არის კაც აღდგომა დღეს როგორ არის არგით რაღაც რა როგორ შეიძლება რა თან პარტკომი იყო ხო და ახლა მოვიდა ეს სცენა რაღაცა და რამაზის და იმის აკოფას და ეს თავადის სცენა რაღაც Дорогой ты мой Рамаз და ეხლა ყველაფერს მოელოდა Рамаз კაცო ეროსით თხა ბოლომდე კაცო რამაზი არა ხარ შენ ჩხეკვაძე რა მოგივიდა და აწვა ხალხი ხო აი ეს გახმოვანებადაც მინდოდა მეკითხა ესეც გამიგერო იყო ბრწყინვალე გახმოვანებული ეს შეიძლება რომ არ ეყურებინა და ესე დაესვა და ნუ მართლა რამდენი ვიცით ხო იგივე თქვენ ახსენეთ სწორი ფილმი რო არა ეროსის ხმა ანუ ვერ წარმოგიდგენია იმიტომ რომ თამაშობს კაც მიყმა ეროსი ეს ალკენიტია კიდე ხო რაღაცა ძალიან მრავალმხრივი იყო აი ახლა მე აი შენს რო აი თქვენს რო გაიხსენოთ არა სულ გესმის ახლა ეროსი მაშინ არა თავისი მემებით რა ქვია შორისდებულები და მარტო მდას იტყოდა და ზუსტად იქ მოარტყამდა სადაც საჭირო იყო ნუ არ ვიცი არა აი იქ ცურავდა ყველაზე უფრო იცი რატო თვითონ რომ მორიდებული კაცი იყო ერთ არტისტისთვის ცოტა რთულია რომ ერიდებოდა თავისი ფიზიონომიის აი რატომღაც ასე მგონია ამიტომ ან ულვაში ან რაღაც ვერი სულ ამას რო გაიკეთებდა და კოსტუმს ჩაიცო უკვე ხდებოდა სხვა და აი იქამდე უჭირდა იმიტომ რომ აი თავის გამორჩენა თუ არ არის გადასხვაფერებული უჭირდა იმიტომ რომ აი ბავშვური მიამიტობა ჰქონდა კომენტატორობაზე არ შეიძლება არ გამოვხლოთ ყურადღება ხო რა ვიცი ცნობილია მაგის და საერთოდ ბატონი კოტე მახარაძე ძალიან აფასებდა ეროსის და მეგობრები იყვნენ ზმაკაცობდნენ ყველაფერი და რაც კი შეეძლო გვერდში ედგა ყოველთვის და მე ისა ეროსის რა თვისებებიც ჰქონდა აი ეს იმ წუთში კოტემაც გადაიღო ეს პატივის ემასხვების დახმარება ეს კოტეც ამაში უძვირფასესი ადამიანი იყო და სულ ამბობდა რომ მე პირველად ეროსი მიმიყვანა იმაში რა ქვია კომენტატორში იმიტომ რომ ის რა ქვია კალადბურთის უნდა გადაეცათ კალადბურთი ამერიკელები ჩამოდიოდნენ თუ რაღაცა და გუნდი და მაგრამ მე არ ვიციო რა ახლა კალადბურთი რაღაცა კოტე ერთი მახარაძე ჩვენთან ახალგაზრდა იყო მაშინ კოტე და ეს კალადბურთს თამაშობდა ნაკრებში იყო რაღაცა დინამოში რაღაცა მოვიდა და ჩაატარებინეს კოტე მახარაძეს და იქიდან დაიწყო ჩემი უკვე აი იქაც კი გზა გაუყვალა და მე ის ხო ცნობილია რომ აი თქვა ანგარიშს რომ რადიო ეთერზე გადმოსცემდა რომ ეს არ ქვია 1-0 იგებს ზენიტთან ყოფილა ლენინგრადში მანში ლენინგრადში თამაში და 1-0 იგებდა თბილისის დინამო ხო და მე რაღაცა ისე მოხდა და გახდა 1-1 ბოლო წუთებზე გაგვიტანეს 1-1 მაგრამ თქვენ არინაღლოთ ძვირფასო მსმენელებო მე ერთი ბურთი შენახული მქონდა ხო და 2-1 ხო აი თვითონ აი როგორი ისე აი ერთხელ ვიყავით სამტრედიაში დათო კვირცხალიასთან იქ რაღაც სუფრა იყო და ფეხბურთის გადმოცემა იყო ტელევიზიით არ უყურებდა რომ დაიძაბა სიტუაცია მე მითხარით რომ როგორ და აიმდენად განიცდიდა და ასევე ტელესპექტაკლები არ შეიძლება ეს კიდე აი სფერო არ აღნიშნოთ იმიტომ რომ რაღაცა დაგვრჩა უნიკალური კადრები და ტელესპექტაკლები სადაც ასევე ბრწყინავდა ეროს ო ძალიან ბევრი რა ვიცი მაგრამ მე თუ მკითხავ მე ძალიან მოვწონს მისი ნათამაშები აი ერთად არის ყველაფერი ნატურის ხეში არჩეული აი ნატურის ხეში აკეთებს აი იმიტომ რომ მე დრამატული როლი იყო ეს კინომსახიობთა თეატრში რო ითამაშა
მაგრამ აი იქ რაღაც აი ის სიმძიმე რა, აი ის ჩანდა ძალიან კარგად. თენგის აბოლაძე დიდი რეჟისორი იყო და აი ზუსტად მიხვდა ეროსის რა უნდა გაეკეთებინა ის რომ გააღებს კარებს. ხო, აი მარტო მაგეთი სცენარი მაგი ღირდა და გაპარულანე გვირები. წინვალე იყო. ბატონო მურმან, მე ახლა ტელესპექტაკლი გავახსენე, ჩვენ ყოველთვის გავახსოვს ის გრომ დოჩანაშვილის წყემლოვანი ნაწარმოების მიხედვით ბატონი ეროსი და ლიტერატურას უკავშირდება რაღაცა პოეზია შეიძლება უკვე ძალიან პოეტური ადამიანი ვარ. თვითონაც კარგად კითხულობდა ძალიან ლექსებს და რატო პირდაპირ არ კითხულობს ახლა აი ამ ხელაკაცი თავმოკლებელი როგორ გამოვიდა. თორემ ძალიან მაგრა კითხულობდა. ბევრია ჩაწერილი. ერთი თქვენ წაკითხული არ მიუძღვნოთ ბატონ ეროსის ახლა აქედან, იმიტომ რომ მაყურებელი არ გვაპატებს ისე რომ გაგიშვათ. რამე რას თქვენ გინდათ წავიკითხოთ და ბატონ ეროსის ad მიუძღვნოთ ჩვენი ეთერი და ამით დავასრულოთ ჩვენი. ბატონო, მაშინ იცი რა მიხეილ ქლივიძის ერთი კარგი ლექსია, ისიც დიდებულ მსახიობს მიუძღვნა გიორგი შავგულიძის გარდაცვალებას და აი ესე კაცი რომელიც დააკლდა ქალაქს. გორიწყება რამდენი ჩვენგან წასული კაცის ვერ გადავიხდით ვერასდროს ამაყს, მაგრამ ის ერთი სხვა იყო მაინც კაცი, რომელიც დააკლდა ქალაქს. ჩვენ მას შორიდან ვიცნობდით მხოლოდ, ვნატროვდით მასთან ქუჩაში გავლას, მან კი გულები დაგვწყვიტა ბოლოს კაცმა, რომელიც დააკლდა ქალაქს. მისი დაკარგვის მწარია განცდა, ვერ ამავალცებთ ცარიელ ალაგს, რადგან ვერც ერთი ვერ მოვალთ მასთან, კაცთან, რომელიც დააკლდა ქალაქს და ახლა როცა სუფრაზე სადმე თვალს მოუყრავთ ღიმილს, ნაცნობს და ალალს, წარმოგვიდგება ძვირფასი სახე კაცის, რომელიც დააკლდა ქალაქს. და თითქოს ვითვლით ისევ და ისევ, სულში დაგროვილ სიკეთის მარაგს და ღმერთს ვთხოვთ, ღმერთო, გვაცხოვრე ისე, რომ ჩვენც ოდესმე დავაკლდეთ ქალაქს. ძალიან დიდი მადლობა. ეროსი ნამდვილად დააკლდა ქალაქს და მართლა ღმერთმა ყველა ესე გვაცხოვრეს, როცა წავალთ თქვენ რომ დააკლდა ქალაქს. დიდი ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაგიხადოთ ბატონო რომ მოგზაურობისათვის და შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს რომ 26 იანვარს ახალი საკონცერტო დარბაზი გაიხსნა თიღომში და სწორედ იგი აიმართება საღამო რომელიც გენიალურ ეროსი მანჯგალაძის მიეძღვნება. ეროსი მანჯგალაძეს კი იხსენებდა წიგნების სახიობი ბატონი მურმან ჯინორი. უღმესი მადლობა ბატონო რომ მოგზაურობისათვის. იცოცხლეთ. და გადაცემას კი დიდ მსახიობზე აკეთებთ და არ გავიწყდებათ. იმიტომ რომ ბატონი ეროსი ყოველთვის ხალხის სიყვარულით იყო და როგორ დაიტირა ხალხმა, ყველა მიცის რომ ტევა არ იყო მის გასვენება. როგორც ამბობენ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი აი გალაქტიონის ნატავაჭნაძის გალაქტიონის რამდენიმე შორის. კი ბატონო. დიდი მადლობა ბატონო რომ ბატონო ინჟინერი ეხსენებდა ეროსი მანჯგალაძეს. მინათო თეაური და კახამიქიაშვილი უწყობდით დღევანდელ გადაცემას მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით. ბედნიერ შაბათ-კვირას გისურვებთ ნახვამდის.